გლოსტერის ციხე დარბაზის წინ. შემოდიან ლირი, ხუმარა და აზნაური. ლირი. მიგვირ სახლიდან ისე უცბად აქ წამოსულან, რომ ჩემის კაცის დაბრუნებაც არ უფიქრიათ. აზნაური. ჩემო ხელმწიფეო, მე შევიტყვე, რომ გუშინ თურმე შინიდან წასვლა, მათ ფიქრადაც არ აქონია. კენდი. ხემშვიდობის სახელმწიფეო. ლირი. ამას რას ვხედავ? შენ თვითონ ხომ არით სუღლუტე, თავ გასართობლად და ხუნდი ფეხში გაიყარე? კენდი. არა ბატონო. ხუმარა. აი გიდი ჰა? ვერა ხედავ რა მაგარი წვივს საკრავის შემოუკრავს. საკვირველია. ხომ ერთმან იცის? ცხენს თავით აბმენ ხოლმე ძაღლსა და დაცაკისრით ამაიმუნს წყლითა და კაცებს კი ფეხებითა. ვინც ნამეტანად ფეხებს აფათურებს და თოხარიკობს, სწორედ ამისთანა ხის პაჭიჭების ზომებია. ლირი. ვინ იყო იგი, რომ ჩემს მხლებელს პატივი არ აქვს დვადამრი გადაშეურაცხო? კენდი. ორნი, ბატონო. არავც თუ მარტო თქვენი სიძე, თქვენი ასულიც. ლირი. ისინი მაგას არ იქმოდენ. კენდი. ქმნეს ხელმწიფეო. ლირი. მე ვამბობ არა. კენდი. დიაღმეთ კი მე მოგახსენეთ. ლირი. მე გეუბნები არა იქმოდენ, არა და არა. უპატიურობას ესწრეც მე ვერ შემომბედავდნენ. კენდი. შემოგბედეს და მორჩნენ კიდეც. ლირი. არა. სტყუი შენ. იუპიტერის სახელს ფიცავ. არ გაბედავდნენ. კენდი. მეც იუნონას გეფიცებით გაბედეს მეთქი. ლირი. არ გაბედავდნენ. არ იქმოდენ, არ იმდომებდნენ, არ შეარცხვენდნენ სახელს ჩემს ასეგრეთის ქცევით. ეგრეთ შერცხვენა თვით სიკვდილზე თუ არასია ჩქარამიანბე დაწვრილები და დალაგებით, რა დააშავეს ამაგისე, რომ შენ ჩემს შიკრიკს ემაგისთანა სამარცხვინო სასჯელი დაგდვეს. კენდი. მივე თუ არა თქვენი სიძის სასახლეშია, ყისბი ვართ ვიმათ მუხმოდრეკი თქვენი წერილი და წამოდგომაც ვერ მოვასწავ, რომ სწრაფლ მოიჭრა გაოფლებული დაქანცული ერთი შიკრიკი გონერილის მოკითხვა მან მათ მოახსენა და ამასთანვე მიართვა მათ მისი წერილიც. თქვენი წერილი უგუაგდეს, მის კითხვას მოყვნენ და რომ შეიტყვეს რაც ეწერა, უხმეს მსახურთა შესხდნენ ცხენებზე და აქეთკენ გამოემგზავრნენ. მე კი გულწივად მიბრძანეს, რომ თან გამოყევო. გდიე, ვიდრემდე მოვიცლი და პასუხს მოგცემთო. აქ რომ მოვედით? აქაც დამხვდა კიდევ შიკრიკი. მის დანახვაზე დააღვიმღვრიე ცეცხლე ბრავენთე. ის გახლდათ იგი, რომელიც ამას წინა და გაკადნიერდა თქვენს წინაშე და გაწყენინათ. გონიან არ შემრჩა, მეც კაცი ვარ, გულზედ მოვედი. ვერ მოვითმინე, წავეკიდე და ვიშიშვლე ხმალი შემეშინდა მე. შემიშინდა მე ის ლაჩარი და მოყვა ღრიალს იმის ღრიალზე და ბატონი ხმა. თავსეც დაგესხა. სიძემან, თქვენმან და ასულმან ეს ჩემი ბრალი ამ სათაკილოს სასჯელისა პირსი გახადეს. ხუმარა. ვარაული ბატები ხომ აქეთ მოფრინავენ? ეტყობა ჯერ კიდევ ზამთარს არ გაულია. მამას ღარიბს საღატაკსა შვილები მოიძულებენ პატარა ჯიბე მოზრდილს კი თავის თავს ფეხ ქვეშ უგებენ. ბედი სწორედ უნამუსო ქალია. ღარიბის ძაგს დიდრის შეშხით მთრალია. მაშაბა, ნუ ღარ გაგიკვირდება, რომ შენმა ქალებმა ამდენი ვაი გაყვირონ, რომ მთელი წელიწადი თვალო თვალო და ვერ დათვალო. ლირი. ოი, რა რიგად მომადგა მეყელში ნაღველა, შმაკეულნო, სალმობანო, წარვედი ჩემგან და შენც ნაღველა ყელთ მომდგარო, ძირსვე და ეშვი. სად არის იგი ქალი ჩემი? კენდი. აქ, გრაფთან გახლავ. ლირი.
მე მათთან წავალ. თქვენ აქ დარჩით, მგონმომყვებით. გადის აზნაური. მაშ რაც თქვი შენა მეტი ბრალი არა ქონია? კენტი. მაგაზედ მეტი არაფერი. ერთი მითხარით, ჩვენს მეფეს ეგრე ცოტა ხალხი რად მოჰყოლია? ხუმარა. აი მაგ კითხვისთვის რომ გაეყარათ შენთვის ხუმრები ახი მაშინ იქნებოდა. კენტი. მაგ კითხვაში მერე სამაგისო რა ნახე შენ ლასღანდარავ? ხუმარა. იზავ ნახე რომ ჯერ შენ კიდევ ჭკუა გაკლია და ჭიანჭველასთან შეგირდად მისაბარებელი ხარ რომ ჭკუა ისწავლო? აბა ისიც კი გეტყვის რომ ზამთარში მუშაობა მუშაობათ არ ახის. კაცი რომ დადის ცხვირი წინ მიუძღვის და თვალებს კი დაახავთ, რასაკვირველია ბრმის გარდა? და 20 ცხვირში ერთს იმის თანაუხეირო ცხვირს ვერ იპოვნი რომ ვერ გაიგოს მყრალი სუმის საიდან მოდის. თავთავ ქვე რომ დაქანდება ურმის თვალი ხელი როდი უნდა ჩაკიდოთ, ორემ ჩაგითრებს და ცუდად მოგითელს მოკინკრიხოსა. აღამაგი რომ ადის, მაშინ ხელი მაგარად ჩასწიდე, ზეწვერს ზედ მოგაქცევს. როცა ჭკვიანმა კაცმა ამაზედ უკეთესი რჩევა მოქცეს, მაშინ ეს ჩემი რჩევა უკანვე დამიბრუნე კუთვნილების სამებრ. მე მინდა რომ ამ რჩევას მარტო უნამუსო კაცი აყვეს, იმიტომ რომ ეგ რჩევა სულელის რჩევა. ფლიდი ბრძენის სარფისათვის მსახურებს. იგი ჭირში შენ არ გამოგადგება. სარფის მდევნი ჭკვიანი გიღალატებს, ჩემი სანასულელი კი შექრება. ფლიდი ბრძენში, ფლიდი ბრძენი ჭირში გასულელდება. სულელი კი მოკლა, არ გაფლიტდება. კენტი. ვინ გასწავლა ეგენი შენ მართლა და სულელო? ხუმარა. აი მაგამ ხმარ გოგრას, სწორედ ხუმდებმა მასწავლეს. ო, თქვენ მამზემ. შემოდიან ლირი და გლოსტერი. ლირი. ისინი ჩემ თალაპარაკსაც არ კადრულობენ. გზამდა ბღალაო, შევწუხდითო, ავადვართო. ეგ ხომ ტყუილი მიზეზია. ეგ ნიშანია მათის ჩემდამი ამბოხების, უპატიურობის წადი და იმათ უკეთესი პასუხის თხოვე. გლოსტერი. მეფე, თვით უწყით რომ თავარი გულფისხი არის. ახირებული და უჯიათის ხასიათისა და რასაც ერთხელ დაიჟინებს, მაზეთ კიცეც დგას. ლირი. ეჰა წარწმე და წყევლა, ქოქვა, ჭირი, ვაება, გულფისხიაო, მერე რაო რომ გულფისხია? ო, გლოსტერ, გლოსტერ, ნახვა მეთქი მათი მინდა მელაპარაკი მსურს კორნვალთან და მის მეუღლესთან. გლოსტერი. როგორც მიბრძანეთ, ნება თქვენი ისევა ცნობე. ლირი. მაშ სწორედ ისე აცნობე შენ? შენ ეს მითხარი, თვით კი გაიგე რაც გიბრძანე? გლოსტერი. დიახ, ხელმწიფე. ლირი. ხელმწიფესა სურს ლაპარაკი კორნვალთან მეთქი. მშობელს მამასათვის ღვიძლ ქალთან სიტყვის თქმა უნდა, მამა შვილს უხმობს, ესე ყველა ესრე დაცნობე. გულფისხიაო? სისხლი შრება, სული გუბდება, მას წადი უთხარი შენ გულფისხს, უჯიათს მთავარსა, მაგრამ მოიცა? ჯერ ნუ წახვალ, ჯერ ნუ რას ეტყვი, იქნება მართლა ავად იყოს, მაშინ სხვა არის, როს ავათავართ აღარ გვახსოვს ჩვენი გივალი, რომელსაცა ჩვენ სიმართლეში კისრათმებულობთ. ჩვენ ჩვენი არა ვართ, როცა გვამში სცენი რამ გვიდგა, მაშინ ბუნება სხეულთანა სულცაცა ქენჯნის ჯობს მოვითმინო. მეტის მეტი გულსწრაფობა ასნეულს ის თხოვო, რაც კარგი მყოფს მოეთხოვება. კენცში ხედავს. არა, სტყუიან, ეს სიცოცხლე წეული მციყოს ჩემს თავაზა, ჩემი რიდი მათ არა ქონიან. ეგ ცხადი არის, მაშ ეს კაცი ხუნტში რა დაზის? ეს მიმტკიცებს მე რომ ყოველისფერს განზრა ხჩადიან, ეს აქ წამოსვლაც იმად განგებ მოუხდენიათ, გიბრძანეთ ეხლავ ჩემს მხლებელსა, ხუნდი ახყაროთ. წადი და უთხარი შენ თავარ და მის მეუღლეს რომ ეხლავ ამ წუთს მათთან ნებავს ლაპარაკი მე უთხარ მოვიდნენ. ო ისმინონ სიტყვანი ჩემნით, ორემ უბრძანებ რომ იმათი საწოლის კართან ასტეხონ ერთი საშინელი ნაღარის ცემა, რომ თვით ნაღარა ყურში იმას ამას ურახუნებდეს, მაშ თუ ეგრეა დაიძინეთ მკვდრის საცილითა.
გლოსტერი. ღმერთო, კეთილი გული მოეცა მათ სამდურავს. გადის. ლირი. ასწავდა გული. ამომიჩდა, ხელთმომებჯინა. ვაი გლახ გულო, ძირს. ძირს სადინო ამოდიხარ. ხომარა. ერთი დედაკაცი სწორედ მაგას ეუბნებოდა გველთევზაებს, როცა იმათ ცოცხლი კუპატებში შრიდა. ძირს, ძირს თქვეცალკებო და თანაც წკეპლას თავში სცემდა. იმ დედაკაცს ისეთი ძმა წყავდა, რომელსაც ისეთნაირად უყვარდა თავისი ჯაგლაგი ცხენი, რომ თივაზეთ კარაქს უსვამდა და იმას მიართმევდა ხოლმე საჭმელად. შემოდიან კორნუელი, რეგანა, გლოსტერი და მოსამსახურე. დილა მშვიდობის, ბატონებო, ეუბნება ლირი. კორნუალი. სალამი ჩემი მომირთმევია თქვენთვის, თქვენო დიდებულებავ. კენტს ხუნტს გამოუღრია. რეგანა. დიდად მიხარით, რომ ხედავ თქვენს დიდებულებას, ლირი. მჯერა, რეგანავ. ისიც ვიცირისთვისაც მჯერა. ჩემი ნახვა, რომ შენ ჩემს ქალს არ გიხაროდეს, თვით დედი შენი საფლავს მაშინ შეურაცხყოფდი, როგორც საფლავსა უნდა მუსწო დედაკაცისას. კენტს. აჰა, შეთვისა ხუნდი კიდეც გამოუყრიათ. მაგრამ ამაზე დლაპარაკი მერეც იმექნება. ჩემო რეგანავ, დაის შენი ფინთი რამ არის? რეგანა, შვილო, შენმა დამა იცი რამ იყო? აკ, უჩვენებს გულზე. ჩამკიდა მან კბილ ბასრი უმადურება და არწივისა ბრჭყალებსავით შინგან მიწონა. განამასიტყვის კაცის ენა, რაც დამმართა მე. არ დაიჯერებ რა გულხვარწლი და პირშავია, ო, რეგანავ. რეგანავ. თხუთ ბატონო, გული დაიცხროთ. მე უფრო მჯერა, რომ ჩემს დასა თქვენ ვერაფასებთ, ვიდრე იგი, რომ იმას თქვენთვის რამე ეცხენინებს. ლირი. როგორ თუ გჯერა? ერთი კარგად გამაგებინე. რეგანო. ფიქრათ ვერ მომდის, რომ ჩემს დასა დავიწყებოდეს მცირე რამეშიც თვის თქვენ და მიმოვალეობა? თუ მართლა მას სურს, რომ შელაგმოს თქვენი ამალა და მით იმოსპოს მაგათი ღელვა, შფოთი, ამბოხი, ამით ჩემი და არავისგან დაიძრახების. აქ რავდენადაც მიზეზია პატივსადები, იმოდენადაც თვით განზრახვა კეთილი არის. ლირი. წეული მციყოს იგი ჩემგან. რეგანა. ბატონო ჩემო, თქვენ მოხუცით და მიაღწიეთ იმას აზრამდე, რაც ბუნებასა დაუნიშნავს კაცთ აქ ყოფნისთვის. იმ ხანში ხარ თქვენ, რომ თქვენთვისა საჭირო არის სხვა პატრონობდეთ, სხვა გივლიდეთ, თვალს გადევნებდეთ და ხემწვანელად იგი ყამდეთ, რომელიც ახედავს საჭიროებას თქვენსას უკეთ, ვიდრე თქვენ თვითონ. ამისთვის გირჩევთ, რომ წაბრძანდეთ ისევ ჩემ დასთან და განუცხადოთ, რომ თქვენ თვითონ მას აცხენიეთ. ლირი. რაო? ბოდიშიც უნდავს თხობო? საჯე, შენ თვითონ მართებულია მამისათვის შვილთან მივიდეს და უჩოქოს და ესე უთხრას? დაიჩოქებს. ძვირფასო შვილო, მოუძლურდი და სიბერე მჭირს კაცთ, გარდუალი, მუხმოდრეკითა, მოწყალებას მე შენგან ვითხოვ, მომეც ლოგინი, ტანსაცმელი მას ვიმაჭამე? რეგანა. რას ჩადით მაგას? რად კატრულობთ მაგვარ საქციელს? მე მხოლოდ გირჩევთ ჩემ დასთან აწაბწანებასა. ლირი. არ ვიზამ მაგას თავის დღეში. მან შუა განხო ამალა ჩემი და პირქუშათ მე მეპყრობოდა. მისენამ გული, როგორც გველმა მე დამიშხამა. შურის ძიებავზეცას მისთვის გამზადებულო სრულისა შენის გულის წყრომით წარმოიქუხე მის უმადურ თავზეთ, დააწყდი და გაამტვერე და შენს ჰაერო მოწამლულო შავის ჭირითა ძვლებში ჩაუდე ღრნა და უწყე ჩაფქვე ჩაფშმით. ეს რა მესმის? გაგონილა ესეთი წყევლა? ლირი. შენს სწრაფლ მორბედო მეხის ელვა უმწვავი სალითა გასწვი, გააბუგე მის საზიზღთა თვალთა გუგანი, წარხოცე ღონე მხედველობის და დაბრმავე.
შენს მყაყეგუბეს კავშირთა ხწნილ შექმნილო სენო მუნით უხშივრად მზის საძალით აღმონაქ შენო გარდაედემას წაუბილწე შენებას ახის და შეუმუსრე იზვიადი ამ პარტავნება რეგანა ოხ მერთუ ჩემო ნუ თუ ეგრედ გულის წყრომი ჟამს მეც გამიმეტებ და დამწყევლით ლირი არა რეგანა შენ თავის დღეში შენს თავს მე არ დამაწყევლინე შეხარ გულწყნარი გულკეთილი მშვიდობიანი შენ გული შენი ძვირს და ბოროს არ გაქმნევინებს არა რეგანა იმის თვალი ცოფით სავსია შენი თვალი კი ნუგეშით კრთის აწფობს არასწორს რაც მიამება მას შენ ჩემთვის არ დაიშურებ არ გამიდევნი არ გაფანტავ ჩემს ამალასა სიტყვას უკადრი სათაკილოს მე არ მაკადრებ არ მომაკლებ მე ჩემს შესაფერ ყოფა ცხოვრებას არ გამიხიდებ კარში ურდულს როს მოვალ შენთან შენ უკეთ იცი ბუნების საწესი და რიგი მამაშვილური კავშირი და მოვალეობა რიდი თავაზა ზრდილობა და მადლის გადახდა შენ გახსოვს რო მე ნახევარი სამეფო მოგეც რეგანა მერე რა გნებავთ? ბოლოს ბძანეთ ბატონო ჩემო? საყვირისხმა ისმის. ლირი. ვინ გაბედა და ჩემი კაცი ხუნჩი ვინ ჩასვა? უკორნალი. საყვირისხმა? ეს რას ნიშნავს? რეგანა. ვეჭუ ჩემი და წერ დამოვალო. ოსვალდი შემოდის. ქალბატონი შენი მობძანდა? ლირი. აი ეგ არის იგი ყალბი და წუწკი მონა რომელსაც თავი დიდად მოაქვს შენი დის ჩრდილქვეშ და რომელსაც მარტო იმით გული ხელში შეჭრია რომ მის ბატონის ძვალებადი წყალობა ფარავს და მეკარგე თვალთაგანაში არამზადავ გორმალი მე რა გნებავთ ხელმწიფეო ლირი ნებავ შევიტყო ვინ გაუყარა ჩემ ხლებელ საფეხებში ხუნდი მე იმედი მაქვს შენ რეგანავ მას არიქ მოდი კონერილა შემოდის. ამას ვის ხედავ? ჰოი ძალნო ზენარისანო, თუ შეგტკივა თქვენ გული ჩემებრო მოხუცთათვისა, თუ მორჩილებას კაცთა შორის თქვენ მადლად სახავდა თუ თქვენს თვითონ მოხუცნი ხართ ჩამოდით ქვეყნად და ჩემთან ერთად იღვაწეთ თქვენს ჩაგრულთათვისა. კონერილას. პირშიც მიყურე. არ აქვს ხვენის ამ თეთრის წვერის რეგანა უმაგას ხელსაც აძლევ გონერილა ვითომრად არა რა შემიცოდავს ყველა იგი ცოდვა არ არის რასაც ცოდვა ცნობს განუჯელი უხიაგობა ლირი ო რას არ უძლებ კაცის გულო მაგრამ არ ვიცი გაუძლებ თუ არ შენ ამასაც ითხარით მეთქი ისის ბრძანებით გაუყარეს ჩემ შიკრიკს ხუნდი კორნვალი ჩემის ბრძანებით ეგ მაგისთვის კიდევ ცოტა მაგის აფს ქცევას უფრო მეტი მოუხდებოდა ლირი მას შენ აქმენეკ რეგანო мама ჩემო რაღადას წრებით ვინც უღონოა მის სიცხრომ არა მუქარა გაენახევრეთ ამალა და ჩემდასთან მიდით და როცა თვეს იქ შეასრულებთ მობძანდით ჩემთან ეხლა მე თვითონ სხვის სახლში ვარ ვერ დაგიხვდებით რადგანაც არ მაქვს მომზადება თქვენს მისაღებად ლირი რაო დავსთ მომენა ხევარი ჩემი ამალა და კლავ შენ დასთან წავიდეს საცხოვრებლად ცის ქვეშ დავრჩები წვიმავდარს შიშველი ვებრძვი ბუისა და მგლის ამხანაგად გავიხდი ჩემს თავსა და მე შენს დასთან კი არ წავალ ო გაჭირვებავ შენ ხარ მარწუხი ჩაჭედული კაცის გულშია ისევ შენ დასთან მე წავიდე ის მირჩევნია რო გულმხურვალე საფრანგეთის მეფეს ვიახლო მას წმად გაუხდე მას ვინც ჩემზე გულნაკლულია და ვინც უმზითვოდ ჩემს უმცროს ქალს შეექორწინა ის მირჩევნია მის ტახტის წინ პირქვე დავემხო მსთხოვოთ ის მსახურთ შორის მომცეს მეც ადგილი და ჩემს საბრალო ცხოვრებისთვის ლუკმა მაწვდიოს შენს დასთან მირჩევ მეწასვლასა
მბარე მირჩიე, ოსვალზე აჩვენებს, ამ საძაგელს და მყრალ მონასა ბიჭად იახელ და ტირთ ამ ზიდველ სახედრად მას გაუხდითქო. გონორილა, ქვენინება, ლირი, ტყვას ნუ მირყევ მამაქ თხოვ შვილსა, ნუ გეშინიან, დღე ისიქით თავს არ მოგაწყენ, მე მოგშორდები რომ არ შეხვდეთ კვლავ ერთმანეთსა. შვიდობით, შვილო, საუკუნოდ გეთხოვები მე. ვაი რომ შეხარ ჩემი შვილი, ჩემი გულღვიძლი, ჩემი ხორცი ხარ, ჩემი სისხლი, მაგრამ რას ვამბობ, ხორცი კი არა, შეხარ ჭირი ჩემის ხორცისა, რომელსაც უნდა უნებლიეთ ჩემად ხადოდე. სისხლი კი არა, შენახარ ჩირქის ნება და შხამი, წყლულით იარით შემციკლულის ჩემი სისხლისა. თუმცა ესეთი ხარ, მაგრამ მაინც აღარ გაკიცხავდე სირცხვილმა შეგანანოს შენ შენი ცოდვა და თავის დროზეთ სინდისმა გაგამხილოს შენ. მე კი ჩემის მხრით ამას იქით აღარაზე გერჩი, მეხთა დამცემსა ის არ შენზე და არ მოუწოდებ. არარას გეტყვი უპიტირის განკითხვის დღისას, თუ მოცლა ქონდეს შეინანე და გარდაკეთდი, მე მოგითმენ შენ. მე დავრჩები ჩემს რეგანასთან, ჩემისა ასის რაინდით. რეგანა, არა ბატონო, მე არ გელოდი და არც ავარ მომზადებული, რომ შესაბამად თქვენ და ახლა მე თქვენ მიგიღოთ. ნახევით ჩემს დას, თქმენით იგი რასაც ის გირჩევთ, ვინც აგონებას და აკვირვებს თქვენს დაჟინებას, ის სიტყვის თქვენ ზედ მოხუცდაო და ამიტომაც ჩემმა დამ კარგად იცის იგი რასაც არ ჩადის. ლირი, შეც მოგასამბობ შენს. რეგანავ, რეგანავ, სწორედ მას ვამბობ. 50 კაცი თქვენთვის განაარკმარა? მეტი რად გნებავთ? ჩემის ფიქრით ეგეც ბევრია. მაგდენის ყოლას შიშიც მოძდებს და დიდი ხარჯიც. ეგეც არ იყოს. აბა როგორ მოთავსდებიან ერთსა და იმავე სახლში ორი ბატონის კაცნი? უეჭველია შფოთი, ჩხუბი გამოერევათ. რეგანო, გონერილა, რეგანას და მეც იმდენი ყვავს სახლში მხლებელნი, რომ თქვენც და ჩვენც სასამსახური მათი თავს აგდის. მაშინ აინდები რაღად გინდათ? ჩვენი იმყოფეთ. რეგანა, მართლა რად გინდათ? თუ თქვენ ჩვენი არ გაამებენ, ჩვენ აქ არავა? დავტუკსავთ მათ და დავრჯით კიდეც. ფიქრი მომეცა და ამისთვის მოგახსენებთ თქვენ. თუ მოხვალთ ჩემთან, ნუ იახლებთ 25-ის მეტს. მე მაგაზეთ მეტს არ ვივიღებ, არც ადგილს მიცემ. ლირი, მე მოგეცით თქვენ ყველაფერი, რაც კი მებადა. რეგანა, კარგადაც ქმენით? ლირი, თქვენ მოგყუდეთ. მე თავი ჩემი და მხოლოდ 100 კაცი მხლებლად მე შევირჩინე მაგასაც მართმევთ. მაგასაცა რას თქვი, რეგანა, 25 კაცზედ მეტით სახში არ მიგიღებო. რეგანა, კიდევაც ვიტყვი, მასზედ მეტსა მე არ მივიღებ. ლირი, ბოროტის სული უბოროტეს სულს აშჯობია, ვინ სხვაზედ ნაკლებ ბოროტია, მითაც კარგია. გონერილას, მაშ შენთან მოვალ, 50 კაცს მე მარჩენ შენ. 50-25-ზედ ორჯერ მეტია, ჩან შენ ამაზედ ერთი ორად მეყვარები ვარ. გონერილა, მეტავ რად გინდა 25? მეტიან ნაკლები იქ სადაც მსახურთ უმისოდაც ბევრს გაახლებენ. რეგანა, ან თუნდაც ერთიც. მეტა მითხრა, რა საჭიროა? რა საჭიროა? ამბობს ლირი, მოახსენებ საჭიროებას. გლახა ღატაკსაც მის განწირულ სიღატაკეში უპოვ ისეც, რას მე, რაიც მისთვის მეტია, რაც საჭიროა. მასზედ მეტი რომ კაცს არ მივცეთ, ადამიანი ხომ პირუტყვად გადიქცეო და აი დღეს შენ ხარ ქალბატონი, მეფის ასული. თუ სითბო გიჭირთათ ბილად ხარ ისიც გეყოფა. მაშ რაღად იცვამ და იხურავ ეგრე მდიდრულად? მაშინ როს ეგე მორთულობა შენ არც კი გათბობს? სხვა არის, სულ სხვა ჭეშმარიტი საჭიროება. ძალნო, ციურნო მოთმინება მომეცითაც მე.
საჭიროება ჩემთვის ახლა მოთმინება, ო ღმერთო ჩემო. ხომ ხედავთ, მე უბედურც მოხუც ცხნიერობი და მწუხარებით ორგზით ბეთკრულსა. თუ აუმღრიეთ ამ ადგილი ჩემ წინააღმდეგ, მეც მიხვაიშნეთ, შემარჩინეთ გონი და ძალი ძალგულოვანის რისხვი წყრომით აღმჭურვეთ მეც არათა მე ცრემლმა. მაგ ფარხმალმა დედაკაცისამ მამა კაცურნი ესე ღაწუნიარ შემირცხვინოს. ო თქვენ ქაჯებო, თქვე აფთრებო გველის წიწილნო, მე თქვენ გარგიხდით ისე, რომ მთელცას და ქვეყანას მე თქვენ დაგამართეთ. რას დაგმართებთ თვით მეც არ ვიცი, მაგრამ კი ვიცი, რომ შევარყევ ქვეყნიერებას და დედამიწას თავზარს დავსცემ და შევადრწუნებ თქვენ ჩემ ცრემლსელით. თქვენ გონიათ, რომ ამატირებთ? არ ავტირდები, თუმცა ბევრი მაქვს სატირალი. რომ 100,000 ნაჭრად იქცეს ეს ჩემი გული, მაინცა ცრემლი თვალთა ჩემთა არ წამოშონო. ხუმარას ერთგულო ჩემო, ლამის ჭკვიდან შევიშალო მე. გადიან ლირი, კლოსტერი, კენტი და ხუმარა, კორნველი. შევიდეთ შინა, თუ არა აქ ჩვენ წვიმა მოგასწრობს, შორიდან ქუხილი მოისმის. რეგანა, პატარა არის ეს სასახლე და მე არ ვიცი აქ ჩვენს ბებერს და მისამალას როგორ დაიდებს. კონორილა, ისი ბრალია, მე და აგედრისთვის მორბოდა. რადგან მოექცა კმასაყოფელს ჩემს სასახლკარსა, დე თვითონვე თავის თავს საპასუხი გასცეს. რეგანა, სიამოვნებით მივიღებდი მარტო მამა ჩემს და ამალით კი მის მიღება სწორად ძნელია. კონერილა, მეც მაგაზრის ვარ, გრაფი გლოსტერნე და რა გვექნა. კორნალი, ვებერსთან გახვა, მაგერ იქიც. უკან მე მოდის, გლოსტერი შემობრუნდება. ხემწიფე მეტად გამწყრალია. კორნველი, მეტ არასრება? გლოსტერი, ცხენები ბძანა და არ ვიცი სად მიბძანდება. კორნვალი, სადსა ნებავდეს იქ წაბძანდეს, გზას თვით გაიგნებს. კონერილა გლოსტერს, თქვენც ნუ ღარ ასთხოვთ აქ დარჩენას. რა საჭიროა? გლოსტერი, ღამეიბურვის ცივი ქარიც ასწყდა და სუსხავს, ჯაგიც არ არის ახლომახლო თავშესაფარი. რეგანა, რასაც თავის თავს წუც დამართავს, თვით რჯული კაც იმისთვის ახია, ჭკვას ისწავლის მეორე და რა იქვს. უბძანეთ თქვენი ციხის კარი ახლავ ჩაკეტონ, იმას ისეთი დამთხოული ამალა ახლავს, რომ საკვირველიც არ იქნება შემოგბედონ რამ მაგის თანებში მამა ჩემს. ხომ ცოტა რამ უნდა, მაგ გვარს ბნედიანს ხალხს ყოველთვის უნდა უფრთხილდეს. კორნალი, ჩემი რეგანა მართალს ამბობს, კარი დაკეტეთ. ღამე რამ მოდის საშინელი, შევიდეთ შინა და შევეფარნეთ ვარემ ლამის ავდარმა გვისწროს. გადია რეალი მინდორ, გრიგალი ქრის ჭექა და ქუხილია, კენტი და აზნაური ერთმანეს შეეყრები. კენტი, ვინახარ ემან ამ საშინელ აივაგლახში? აზნაური, იგი ვინც გულში რძნობს უფრო მეც ვაივაგლახსა. კენდი, ჩვენი ყოფილხარ? სად ბრძანდება ჩვენი ხელმწიფე? აზნაური, იგი აწებს ვის გულ გამწყრალთა ბუნების კავშირთ. გრიგალ შეფხავის აღგავეო ეს დედამიწა, მიიტანე და ჩაღუპეო ზღვისა სიღრმეში. აწამოღვარე თვითონ ზღვაო დედამიწაზეთ, რომ ეს ქვეყანა ან დაინთქას, ან ჩაირეცხოს, თავზეთ მას იგლეჯ და ხელიდან სტაცებს მას ქარი. და თვალთ უმალეს სისწრაფით ვიმწყს ადკარგავს, ადამიანის სუსტი ზღონი წინ და სდგომია, ერთად მოხეულს მასზეთ გრიგალს წვიმას ავდარს ამ დროს როს. და თვით შიმშილით ძუძუ გამშრალი ლომი და მგელი შიმშილით ვე ფერდ ფერდ ზედ მცემნი. წვანან და ძრწიან და ვერ ხბედვენ გარეთ გამოსვლას ამ დროს ის მეთქი თავშიშველი სისქვეშე დარბის და სიკვდილს იწვევს. ეს ქვეყანა წარღვნას
წარწმენდოს. დიდი მარტოკაა თუ? აზნაური. მას თან ახლავს მარტო ხუმარა. საწვალი ცდილობს განუქაროს ის გულის ქენჯნა, რომელიც ესე ულმობელად მას მიეღენეს. კენტი. შენ უცხო არ ხარ და მიცნი ხარ სანდო კაცადაც. გაგენდობი შენ და მოგანდობ ერთ მძიმე საქმეს. კორნვალს და ალბანს რაღაც მტრობა ჩამოვარდნიათ. მაგრამ ჯერ ხანადაშმაკობით ამასაფარონ. მათი მსახურნი ხომ შენს იცნო დიდკაცთა სახურთ. თვის ბატონებზე და არარიან ნაკლებეშმაკნი ისინი. ფრანგთა ხელმწიფესა ენას უზიდვენ. ისიც აცნობეს, რომ თავარნი ერთმანეთს მტრობენ, რომ ესეც სასტიკ ტანჯვას მისცეს მათ მეფე ჩვენი და სხვას ბევრი რამ, რაც ამბოხს და შფოთ შეუდგება. ეს კი სწორია, რომ ლაშქარი საფრანგეთისა ჩვენსა განხეთქილ სამეფოსა კიდეც მოადგა. შემოპარულა და უპყრია ნავთა სადგურნი და საცარის დროშას გაშლის და უმცაც ასტეხს მას გამიგონე. თუ გჯერა შენ ეს ჩემი სიტყვა ეხლავ, დურს წადი, იქ შეხვდები იმ გვართა პირთა, რომელიც დიდ სამადლობასაც გარდაგიხდიან, თუ მიუტან მათ სწორეს ამბავს მას, რაც მეფეს ჭკვის შემარყევი ბოროტება გულსა უჯიჯგნის, კეთილშობილის სისხლისა და გვარისა მეცვარ შენს, კეთილშობილს მისთვის განდობ ამ ძიმე საქმეს. აზნაური. თუ ცარი ზამდი, რომ ზოგი რამ უფრო ვრცლად გეთქვა? კენტი. ვრცლად თქმა რად გინდა? თუ არ გჯერა, რაც ჩემს თავზე თქვია, ჰაგ, ახსენი შენ ეს კიცა და რაც შიგარის ამოიღები და ვინცა ვარ, მაშინ შეიტყვი. ეჭ კორდელიას უსათუოდ შენ იახლები. იმას მიართვი ეს ბეჭედი და ის გიბრძანებს, ვინ არის იგი, ვინც ამჟამად გესაუბრება. ო, რა ხარია. ჩვენ ხელმწიფეს სწავალ მომნახო. აზნაური. მას მშვიდობით. ხომ სათქმელი აღარა გაქვს რა? კენტი. ცოტავს თქვი, მაგრამ ბევრი საქმე კისერად დაგდემე. დროა წავიდეთ და ხელმწიფე ჩვენი მომნახოთ. აი ორი გზა. შენ იქით და მე აქეთ სწავალ და ხმა მივცეთ ჩვენ ერთმანეთსა, თუ შევხვდეთ მეფეს. სხვა მხარე, იმავე ტრიალის მინდვრისა კიდევ ჭექა და ქუხილი. შემოდიან ლირი და ხუმარა. ლირი. ის ზუზუნე და იქროლე შენ, ქარომ სუსხავო უბერები დრეღაწვნი ზედარდაგასკდებიან. გარდ მოენთხიე წყლის აღვარნო და შენს გრიგალო წამოუბერე, წამოღვარე, სვირთნი ზღვისანი და სრულად შთანთქეს ქვეყანა ძირი თხემამდე. თქვენც ელდაზე დაუმალესნო ელვისა, ცეცხლნო, წინამორბედნო, ყოვლი შემუსროლთ მეხთა კვეთების ზედ, მოესიეთ ამ ჩემს მოხუც ჯაღარა თავსა და შენს ყოველთა შემარყევო ჭექა ქუხილო, რისხვი დაგრგვინ მით ქვევე ეკვეთე და ვერ დაიგრიალე და განაპტყელე, ურთებრ მრგვალი ეს დედამიწა მილეც მოლეწე და შეშალე ამ ქვეყნის სახე. განადგურე, განაბნივე და მტერად აღგავე თესლნი უმატურთ ადამიანთ დამბადებელ. ხუმარ. ნათლი? რა ნათლი? ეჟობია, მშრალ ჭერქვეშ ცოლა თუ ამავდარში დგომა? ვეჭო, მშრალ ოთახში აიაზმის წყალი ცხურება ჯობდეს ტრიალ მინდორზე წვიმის წყალი და თავიდან ფეხებამდე გამანებასა და მიჯერე. ზადი მეთქი შენ ქალებთან, კურთხევა და ბოდიშის თხოვე მეთქი. თორე ხომ ხედავ? ეს ასეთი ბაიყუში ღამეა, რომ მათ შენი სანაც ჭკვიანს ნინდობს და არ ჩემი სანაც სულებს. ლირი. იჭექ, იქუხე, წვიმა, ღვარნე, ცეცხლი, აფქვიე, წვიმა, გრიგალი, ქარი, ცეცხლი, ჭექა, ქუხილი, ჩემი სისხორცნი, ჩემი შვილნი, როდი არიან თქვენ სტიქიონო? მე არ გწამებ თულმობელობას სამეფო ჩემი, მე ხომ თქვენთვის არ მომიცია, ხომ ჩემ შვილებად არ როდეს არ ბიწოდები ხართ. ჩემგან არ არა გემაძლისთ რა.
რაღანება მაქვს რომ მორჩილებას შებრალებას თქვენგან ველოდე მას შეგცაზარორი სხვა თქვენი დაამეცით თავს აჰა აქ ვდგევარ თქვენს წინაშე ქედმოდრეკილი ღონე მიხდილი შესაბრალი მოძულებული მე ბერი კაცი განდევნილი შვილთა ჩემთაგან მაგრამ ფუ თქვენ თავს თქვენ მიკერძეთ ჩემ წარწმედილ შვილთ ფუ თქვენ გაუხდით მოზიარე იმ რომ ვაიყუშ და ყურმოჭლის მონიზმის გაფსადნებას უსრულებთ მათთან შეთქმულნი თქვენ ზემოდან მე ერი კაც მებრძვით სირცხვილი თქვენ საძლიერებას ფუ ძალთა თქვენ უნდა იცი ბიზიო ვისაც ახლა თავ შესაფარებელი აქვს იმას თავიცა ქონია და იმ თავში ცოტაოდენი ტვინიცა თუ კაცი თავს არას დაასდებს და მარტო ფეხებს აყვება მაშინ თავი გლახაცავით მკბენარებით აევსება თუ ფეხებით შენი იმას რის ქნას ჩვენის მარტო გულსა კორძი ფეხსად გამოგივა და გაყვირებს ვაი უსა ძილს ხვიძილად გადაგიქცევს გაკროსულებს უბედურს აი ძი კიდევ რას გეტყვი აი ქვეყანაზე ერთი ლამაზი ქალის არ არის რომ სარკეში ჩაიხედოს და არ დაიბრანჯოს შემდისკენ ლირი მოთმინების სამაგალითად გავხდი ჩემს თავს აღარას ვიტყვი არა არა გენდი ვინახარე მან ხუმარა უმაღლესი მეფე და უმდაბლესი პაიკი ესე იგი ბრძენი და სულელი გენდი აი შენ ჩემს თავს ხელმწიფო თქვენ აგბრძანდებით თვით იგი ვისაც სიბნელე და წყვდიადი უყვარს იგიც კი ამგვარ სასტიკს ღამეს მოერიდება ნადირნი წღამით მოარულნი ამ გრგვინვის შიშით შეცვინულან თავის ბუნაგებში და იქ აზრწიან რაც თავი მახსოვს არ მინახავს ესეთი ღამე ესე ცეცხთ ფქვევა გველებრ კლაკვნა საზედაელვათ არ მოსწრები ვარ ამგვარ გრგვინავ ჭექაქუ ხილსა ამგვარ საშინელ ქარის ბრტყუნასა და წვიმის ხულს კაცის ბუნებას არაძალუც რომ აიტანოს ესოდენ საზარო ზათქი ზარი და შფოთვაც ისცა დე თვით ღმერთმა რომელიც სასაც თავზედ გვაქცევს დღეს განიკითხოს მოსისხლენი და შემცოდველნი ორიოდე მოროტო შენ რომელიც სასჯელს ამცდარ ხარ მარტო იმით რომ შენთა საქმეს ჯერ ვერ ამხელენ მიმალე ხელი კაცის მკვლელო სისხში შესვრილი ითრთოდე თქვენ საფიც გამტეხნო და მე მრუშენო სისხლის შემრევნო ნათესავთან შეცოდებითა ითრთოდე შენცა საზიზღარო პირმოთნესულო რომელიც ყავს გულს სათნოების ფერით აფერავ და შენს გულმრუდევ ვინც სიკეთის სახეს აიღებ მაშინ რო ზგულში განგიზრახავ ზმისა სიკვდილი ათას ნაჭრა და გაიფლითე და განადგურდი ჰოი ყოველნო მიმალულნო ბოროტებანო აღმოდით ხრელთაც თქვენთაგან და განერთხენით ყოველთა არცთა საშინელის გამკითხველის წინ და შეავედრეთ თავნი თქვენი მისატევებად გარნა მე უფრო ტანჯული ვარ ვიდრე ტანჯველი ეორესავ ხედავ თავში შველის თურმე ბძანდებით ხემწიფეო ჩემო აკავახლო რაღაც ქოხია მუნ შეეხიზნეთ ამავ დარცამე კი მიმართავ კლავი მულმობელს განუკითხელ ციხე დარბასასაცა ეხლა ხან მე გიკითხე და თქვენს კითხვაზეთ კარის დირეზეთ ფეხი არც კი დამადგმევინეს წავალ და ძალით აღუძრავ მათ მოვიერებას ლირი ტვინი მერღეო შვილო ჩემო წამოწავიდეთ ციცივითა თრთის შესაწყალო მეც თვითონ მცივა კენს ჩალაკი არის მეგობარ როქეს გასაშლელა ბევრი რამის გაჭირვება ზოგჯერ თვით ჩალას უბრალო ნილცა უძვირფასეს ნივთად გარდაგიქცევს აბა გააგვიძე ხმი გიყვანე იმ შენს ქოხთანა ოი საწყალო საცოდაო ჩემო მასხარავ ჩემს გულში კიდევ დარჩენილა მცირე ადგილი რომელიც შენთვის მტკივნეულობს და იტანჯება ხომ არა
ვისაც კი თავში უჭყავის ცოტა რამაინც ტვინია, ის ეხლა წევს თავის ჭერქვეშ, იმისთვის ჭირის ხინია. წვიმაცა და ქარიშხალიც იმას ფეხებზე ტკიდია. ლირი. მართალს ამბობ ჩემო კარგო, ამბებდი ვარ იმ შენს კოხში. გადიან ლირი და კენტი. ხუმარო. ეს ისეთი ბაიყუში ღამე ყოფილა, რომ ხურვალე ქალსაც გააგრილებს. ეგი მაინც ისე არ წავალა ქედა, რომ ზოგიერთი რამ არ ამიძინოს, სწორედ ყველა როს მღდელი ლოცვის მაგერ, ქადაგსავით აყბედდება როს ლოც კაცს აღვინის მსუნაგცა ყვინო ყელზე და ადგება. როს ბეჭღანეს დიდი კაცი შაგირდად მიებარება როს, რჯულთ გადამდგარის ნაცვლად ბოზი ცეცხლში დაიწვება როს, ყოველი კაცი კაც კანონი მართლ კანონად შეიქნება როს, თავაც და აზნაურს ვალი ვახში მოშორდება რომ კაცს ცილის მწამებელს საენა ძირში მოეჭრება როს, ქურც იქ არ მიუშვებენ საცა ხალხი შეგროვდება როს, კრიჟანგი ძუნწი კაცი დარდიმანად გაგვიხდება როს, ბოზი და მაჭანკალი საღტრის შენებას მოყვება. აშინ დიდი ალბიონი ატოკდება, აღელდება ხალხსაც ჭოჭინზეთ ჩოულსა, ფეხი მაშინ აედგმება. რას ჩადის? კაცენება ხომ ამალმა უნდა იყიდოს? შემი რა საქმეა? გადის. ოთახი გლოსტერის ციხე-დარბაზში. შემოდიან გლოსტერი და ედმუნდი. გლოსტერი. არ მომწონს ედმუნდ ეს უხთო და უწყალოს აქციელი, მე ხელმწიფის სიბრალულმა წამიყო და მინდოდა მეშველა რამე, მაგრამ იმათ არამწუნება დამფთეს ჩემს სახლში, ამაზეთ ხმას არ მომაღებინეს, მითხრეს რომ თუ იმაზეთ კიდევ გეტყვირას მესოან, იმის შეწყნარებას მოგთხოვო, ან შენ თვითონ იმას ხელს გაუმართავო, მაშინ შენზეთ ჩვენს წყრომა საზღვარი არ ექნება. ეს მუნდი. სწორედ უხთოობა და მხეცური ქცევა. გლოსტერი. ნურავისთან კი ნურა გჯის რა და ჩვენ თამთავართა შუა შუღლი ჩამოვარდნილა შუღლიო? შუღლი კი არა, ცოტა რამ მეტიც, მე წუხელის წერილი მომივიდა, ფშიშობ კიდეც რომ ამაზე ვლაპარაკობ. ის წერილი შიშით ჩემს ოთახში მაქვს დამალულს. იწერებიან რომ ვინც ხელმწიფეს ბოროტი დამართაო, იმას სამაგიეროს გადაუხდითო. ზოგიერთ ადგილას ჯარიც გამოსულა ჩვენს ხმელეთს, ხელმწიფეს ჩვენ მხარი უნდა მივცეთ. მე წავალ იმის მოსანახავად რომ ფარულად მაინც შეუმსუბუქო როგორმე მწუხარება შენ კი. წადი და მთავარი ლაპარაკით გაართე რომ არ შემიტყოს ეს ჩემი ხვაშია დიგანზრახა, თუ მეკითხოს უთხარო. ალბათ გახდა და წეებს თქო. თუნდრომ თავის მომჭრან როგორც მე მუქრებოდენ, მაინც ვეცდები რომ ჩემს მოხუცებულ ხელმწიფეს უშველო რამე ჩემო ედმუნდ. ბევრი რამ ავი მოგველის ფრთხილად იყავ. გადის. ედმუნდი. შენს დაფარულს უგრძელობას მთავარ შევასმენ. წიგცაც მოუნახავ და წარუდგენ საქმე თავს მოდის. რაც საერთმეო მამა ჩემსა, მას მე შევიძინე. თელბის სამკვიდროს მე გადმომცეს მთავარი ჩვენ. წარწყდეს სიბერე და აყვალდესაც ჭაბუკობა. გამის. სხვა მხარე იმავე ტრიალის მინდვრის და მინდორზე ქოხის დგას. შემოდია ლირი, კენტი და ხუმარა. კენტი. აი ის ქოხიც. შიგ შებზანდით ჩემო ხელმწიფეო. ეს ღამე ისეთი ბოროტია მძლავრი უწყალო რომ ცის ქვეშ დგომას ვერ გაუძლებს ადამიანი. ლირი. და მეხსე. მე მსურს მარტოდ ყოფნა. კენტი. კვლავ გთხოვთ შებზანდით. ლირი. ხომ არ გამიგლეთ შუაშა გულს არ დამეხსნები? კენტი. უწინაც ჩემი გული იქნას შუა გაგლეჯილ. გთხოვთ გევედრებით ხელმწიფეო ქოხში შებზანდით. ლირი. ნუ თუ გონია კაცისათვის დიდი რამ იყოს როცა მსუცხავი ქარიშხალი ზორბილში უვლის, იქნება შენთვის ეგრეც იყოს არ გაგამტყუნებ, მაგრამ კი ვინცათვის გულში გძონობს დიდ სატკივილსა, იგი მცირე სატკივილს თვისას არ არადიმშნეს. დაცვ რომ ექცევი და წინ ხვდება ზღვა აღელვებული უკან წამოხვალ და ისევ დაცვ პირში ეცემი. როცა გული აქვს ადამიანს დამშვიდებული, მაშინ თვითონ მის სხეული სამგრძნობიერია. ჩემს გულშიაც ქრის ვაების ამძაფრი გრიგალი, იგი სხვა ერთის ტკივილის მეც არ მაგრძნობინებს.
ეს კივილია შვილთა ჩემ თაუმადურება ეს იმას გავს რომ ირმა კბენა და ღრენა დაუწყოს ხელსა რომელიც აწუდის იმას საზრდოებასა მე ვაზღვევინე მე საშინლად გადვუხდი იმად სრემლი ტირილი თავსა ჩემსამი არ შევირცხვე მწყვდია ზღამეს გამომაგდეს მე იმად კარში იგრიალეცა წამოღვარე გნიაღვარი იწვიმი ქუხე მე მოვით მე ყველას ავიტან ამ წყვდია ზღამეს ო რეგანა აი გონერილავ ეს დენ თქვენ დამი გულკეთილი მოხუცი мама რომელმაც ყველა რაცება და თქვენ დაგილოცათ აღარას ვიტყვით ვარე და მის ჭკუაში მეშალოს ერთო მიხსენ კენტი თხოვთ ბატონო ქოხში შებცანდე ლირი შენ თვითონ შედი მე გთხოვ ამას თვითონ მოასვენე მე ქართა ქროლვასთან ვაყოლებ ტანჯულთა ფიქრთა მაგრამ შევიდეთ ხუმარას ჩემო გარკვეულ ჯერა ჩვენ შედი შენ დაბინავდი შე ღატაკო დაუბინაო მე კი ელოცებ ჯერ და მე ძილს მივცემ თავსა ხუმარა შედის ქოხში დიალო ხერნო უბედურნო შიშველ ტიტელნო რა შრებით მაშიროს მოგასწრობთ ესეთი ღამე შერ მწყურვალნი უმოსელნი უსახლკარონი ეთა ვით იტანთა მისანავაი ვაგლახსა აი რომ ესდენ ცოტა თქვენზე და მე მიზრუნვია კარგი ჯულაბი სიმდიდრეო შენთვის იქმნება რომ ჩაგრულყოფა უბედურთა შენს განიცადო მაშინ მეც ლუკმას შენსაც იმად განუზიარებ მით დაამტკიცებ რომ სიმართლე ქვეყნად ყოფილა ედგარი ქოხიდა შვიდადლ ნახევარი შვიდადლ ნახევარი ვაი შესაწყალო თომა ხუმარა ქოხიდამ გამოვარდება ბიძი აბიძი აქ რო შემოხვალ ვაი ვაი აქ შმაგი მჭდარა კენტი ხელი მომე შმაგი კი არა რას მიქარავ მე ერთი რჯული ამბობს ხუმარა შმაგია მეთქი შმაგი მითხრა კიდეც რომ სახელა თომა მქვიანო კენტი ენა პორტუგალიდან რად გამოდი შემოდი შეთქარი გიჟა ჩაცმული მომეცალენით შორს ჩემგანა აი სული უკან მომდებს კუნელის ეკლებიდან ცივი ქარი მოზუის ახტი დახტი ციფს ლოგინში ჩახტი და გათბები ლირი ნუ თუ შენს ორქალს მიეც შენსა ყველაფერი და იმათ შენ ამყოფამდე მიგახცევინის ედგარი აბა ვირას მისცემ საწყალ თომას საწყალი თომა ომას უმა ბერგან ათრია ცეცხლიაზე გაატარა ალშიაც გაატარა მორევიც გაატარა ჭაობიც გაატარა საფლობიც გაატარა შიგბალიში ხანჯლები დაუტანა შეჭამაჩი დარის ხანი ჩაუყარა საყდრის ნიში სახჩობელა დაუდგა გული გაუზვია და წითელი ორღაც ხენზე შესვა და ოთხ გოჯიან ხიდებზე დარბენინა თავის ჩრდილი თავის მოღალაზე მოღალატეთ და ნახვა და მას უკან გამოუყენა გიკურთხოს ღმერთმა თვალი ყური ხელიენა სხვირი თომასას ცივა და და გიხსნას ღმერთმა კუდიანის ქარისაგან ჭირისა და ბნედისაგან გაიკითხეთ რითი მესაწყალი თომა ავი სული ჩასდგომია და აწვალებს დამაცა ეხლა დავიჭერ აი წეული აქ არის აი აქ არის აქა აი აქა ქარი კიდევ ქრის მე ლირი ის მოქალებმა ეს და მართეს მომედურსა ნუ თუ არ არა შეირჩინე ყველა მათ მიეს ხუმარა ჩვენსავით გიჟი ხომ არიყო რომ ყველა მიეცა ვერა ხედავ რომ ძონძები შეურჩენია ეგეც რომ არ შეეჩინა ხომ ჩვენ გადაგვაჭარბებდა და შეგვარცხენდა ლირი დე ბოროტირაც ჭირიან ჰაერში ბრუნავს დადასტრიალებს განკითხოთ კაცთა ცოდვათა შენთა ქალთ თავზე წამ მოერქვას და ზედ მოესიოს კენდი ბატონო ჩემო ქალიშვილი მაგას არ ახობს ლირი სტყვი
მიქარავ, თუ არ გულყვარს ქალიშვილებსა სხვას არ ვის ზალუს კაცის ესოდენ გათახსირება, ნუ თუ განდევნილს მამებს საქმე ისე გაუხდათ, რომ თვის სხეულის გვემას ტანჯვას აღარ აგრძნობენ? სამართლიანი სასჯელია, ახია მათვის ესდენ სხეულა შეჩვენებულ შვილებს რაზბადვენ. ედგარი. პილიკოკი ჯდომილა პილიკოკის მთაზე და ტიტლი ტატლი ტიტლი ტატლი ტიიტლი. ხუმარა. სამ ბრიყვა და გადარეულ მაღამემ ყველა ჭკვიმა ჭკვიდან არ გადაგვრიოს. ედგარი. მოიცალენი. შმაკი მოდის. დედმა მის მორჩილი იყო. სიტყვაზე მტკიცედ დადეგენ, უფიცულობ ხოლმე სხვის ცოლთან, ნუ შესწოდებ შენს ცოლს ფარჩით, ნუ მორთავ. სივა თომასას სივა. ლი. შენ ან ვინ იყავ, ან რა იყავ? ედგარი. კაცი ვიყავ. ადამიანი. გულს ვიადი, ჭკუა, ამაყი. თმაზევი ხუჭუჭებდი, საყვარლის ხელთათმანს ქუდის. ქალამაში ვატარებდი. ჩემს საყვარელს ქვეშ. ვეთელი ნებოდი, იმასთან ცოდვის საქმეს ჩავდიოდი, ყოველ სიტყვაზე ვფიცულობდი და ყოველ შემთხვევაში იმ ფიცს ავტეხდი, რა ძილში მურტალი ფიქრები მომდიოდა. მე იმას ღვიძილში ვასრულებდი. ღვინო ძალიან მიყვარდა იმაზე და მეტად კოჭის თამაში. ქალების უკან დევნაში კი ოსმალოსაც გადავაჭარბებდი. მე ვიყავ გულით ამ ზაკვარი, ენით ამ აბესღარი, ხელით ამ სისხლის მღვრელი, ზარამაცობით ამ ღორი, პარაობით ამ მელა, სუნაგობით ამ მგელი, სიცობით ამ ძაღლი, მტაცებლობით ამ ლომი. ერიდე, ერიდე, რომ ქალის წუღების ბაგი ბუკობა და აბრეშუმის სკაბი შრიალმა შენს გული არ დაატყვევონ. სამიკიტნოში ფეხს ნუ შედგამ, ქალის უბეში ხელს ნუ ჩაჰყოფ, შეს მოვალეს თამას უკს ნუ მისცემ, ნუენდობიე შმაქსა. აინც კიდე კუნელის ეკლებიდან ცივი ქარი გამოხუის და იძახის ზუ ზუ ზუ. თავი დაანებე ჩემო პატარა ბავშვო, დე იზუზუნოს. ქარი კიდე უკრის. ლირი. ის არ გერჩივნა, რომ ცოცხალი შავს მიწას დამარხულიყავ და ეგრე ტანში შველი კი არ დაზგომოდი ამზესის საშინელ გულის წყრომასა? ნუ თუ მართლა ეს ადამიანია და ადამიანი, იმის მეტი არა არის რა. აჰა, ხომ ხედავთ, ამას ნათხოვარი არა აქვს რა. ამისთვის არ ჭიას უთხოვებია აბრეშუმი, არც ფხეთს ტყავი, არც ცხვარს მატყლი, არც ყვავილს უნელება ჩვენ სამნივე ყალბნი, ფერადებით შეხამებულნი ვართ. და აი ნამდვილი ადამიანი, შეუხამებელი ადამიანი, შიშველის, ორფეხის, ცხოველის მეტი არა ყოფილარა, შორს ჩემ განტანის სამკაულო შენ ნათხოვარი ხარ და არ მინდი ხარ ტანის სამოს იგლეჩს. ხუმარა. ო, სორეთ ეღა გვაკლდია რა. ტანის სამოს როიხდი ამბნელ აღამეში ცურვას აპირებ თუ? ეხლა ამ ტრიალ მინდორზეთ ერთი ბეწვი ცეცხლი, სწორედ ბებერი არშიყი კაცის გულს ეგვანება, იმიტომ რომ ბებერს არშიღს მარტო გული გაუბრუტავს იმ გულგაციებულ ტანში. აგერ ჩვენკენ ცეცხლიც მოდანტალებს. ედგარი. მე ვიცი, ვიცავს. ეგეშმაკი აფლიბერტი ჯიმბერტი ქვიან, მაგრამ ტანტალი იცის ხოლმე. ბანდიდან პირველ მამლის ყივილამდე ეგ თვალში ლიბრს იკეთებს, კაცს საბრმავებს, ტუჩს სამატუყობს, ხორბალს სამჟავებს და ყოველგვარ ტანჯვას აყენებს ამ დედამიწის შვილებსა. წმინდა ვიტოლდ მაღელე სამჯერ შემოიარა, მაჯლაჯუნა და ალიმის წინ შემოეყარა უბძანა, პირქვეშ ჩემ წინ ახლავ დაემხეთო, რომ ბოროც აღარა იქ მთეხლავ შემომფიცეთო, მიწასთან გაგასწორებთ თუ მეფეს გავიტეხთო. გენდი. ხომ ძლიერ არ შეწუხდით ხელმწიფეო? შემოდის კლოსტერი, ხელში მაშხალა უჭირავს. ლირი. ეს ვიღამოდის? გენდი. ვინ ახარ ემანდ? რას დაეძებ? კლოსტერი. თქვენ ვიღახართ? თქვენი სახელი? ედგარი. საბრალო თომა,
ჯამელი ბაყაყებისა, თავკომბალებისა, ჯოჯოებისა, ხლიკებისა. რომელიც როცა ეშმაკი გულზე მოიყვანს ხოლმე თაგვებს და ძაღლის მძოვრებსა სჭამს. ნეხვს წნილად ატანს და მყაყე გუბის წყალს ასვამს, რომელსაც ერთი სოფლიდან მეორემ დინჯოხით უკან სდებენ, სტანჯებენ. ციხეში ამწყდებენ, რომელსაც ერთ დროს ჰქონდა სამი ჩოხა ზურგისათვის, ექვსი პერანგი ტანისათვის, საჯდომი ცხენი ტარებისათვის, აი იარაღი ბაქიბუქობისათვის. ეხლა კი მარტო თაგვებსა სჭამს ჭიაჭუასა, შვიდი წელი ასე იჩენს უბედურს თავსა. მოაეცალე ჩემს წვალებელს და მტანჯავსა ხმაგ, აი კმინდი აღარ დადგები ეშმაკო, აღარ მომასვენებს ასყალსა. კლოსტერი: ვაი შენ ჩემო თაო, ნუ თუ ხელმწიფეო ეს დღეც დაგიდგათ, რომ ამისთანა კაცი მოსაუბრად გვაგხდომიათ? ედგარი: წყვდია თუ ფალი ძლიერი თავადია, იმას რა ქვიან მოდოდა მა ფუ. გლოსტერი: ესთენ გაბიწდნენ ჩვენი შვილნი, ჩვენი სისხლხორცნი, რო თვით სიცოცხლის მომნიჭებელ წინა აღგვიდგნენ? ედგარი: სივას, სივას აწყალ თომასა. გლოსტერი: ჩემო ხელმწიფე, წამობზანდით, ბინას კი შოვით, ნებას არ მაძლევს ერთგულება, რომ ყოველისფერში მე დავმორჩილდე თქვენთა ქალთა სასტიკ ბრძანებას, თუმც მათ მიბრძანეს, რომ არას გზით არ შეგიწყნარო და სხვერპლად მიქცეთ ამ საშინელვაი ვაგლახსა, მაგრამ გაუბედე, გამოპარვა თქვენ საძებნელად, რომ წარგიწყვეთ და შეგახიზნოთ იქ, სადაც თქვენთვის ყველა მზად არის, ვახშაბის და თბილი ოთახის. ლირი: ჯერ დამაცალე ვესაუბრო ფილოსოფოს, ერთი მითხარი, ეს კუხილირისაგან არის? კენტი: ჩემო ხელმწიფე, უარს ნუყოფთ ამას მოთხოვნასა, მიყევით მაგას. ლირი: ამ სწავლულს და მეცნიერ ბრძენს მინდა რამ კითხო? ედგარს: ერთი მითხარ, რა სიბრძნეს მისდევ? ედგარ: მას რომ ატლებს სავჭყლეთ და ეშმაკთა შევაჩვენებ ხოლმე. ლირი: ნება მომეცით ცალკედ გითხრათ ორი ოც სიტყვა. კენტი გლოსტერს: ნუ მოეშვებით, კვლავაც თხოვეთ, თუ არა ხომ ხედავთ ჭკვადაგონება ერევა მას? გლოსტერი: ყველა რად მიგვირს, რად გიკვირს? მის ღვიძლის შვილნი სასიკვდილოდ მას იმეტებენ. კეთილო კენტო, ყოველი ეს მან წინად იგრძნო. ვაი უწყალოდგან დევნილსა, შენ მეუბნები, რომ ხელმწიფესა ჭკვაგონება ეკარგებაო, მეც ამაზე გეტყვი, მეგობარო, მეც მაგ დღეშივა ლამის მეც ჭკვიდამ შევიშალო მწუხარებითა, მეც ღვიძლის შვილი დღეს ჩემგანა შეჩველებული, ეხლახან სიკვდილს მიპირებდა. მენდეც მობილო, ისე მხურვალედ მიყვარდა ის, რომ არც ერთ მამას არ ყვარებია თვისი შვილი და დამიჯერე, რომ ამსებდა მას შეარყია ჩემი გონებას. ქარი კიდევ ქრის: ოხ, რაღამია, თხოვთ მეფეო. ლირი: ო, უკაცრავად, თქვენ წამობზანდით ჩვენთან დიდო ფილოსოფოსო. ედგარი: სივა, სივა თომასა. გლოსტერი: არა, აქ დარჩი, საცოდაო, შენს ქოხში შედი. ლირი: თუ ეგრე არის, ჩვენცთანა შევყვეთ, ჩვენცთანა ვიახლნეთ. კენტი: ბატონო ჩემო, ჩვენ მოგყევით. ლირი: ამას გავყვები. მე მინდა მეთქი დავრჩი ამ ჩემს ფილოსოფოსთან. კენტი გლოსტერს: მოაწყენინეთ თან იახლოს ეგ უბედური. გლოსტერი: ეგ კაცი თქვენ თან იახელით, ჩემო ხელმწიფევ. კენტი: ჩამოყევი თან შესაწყალო. ლირი: თქვენც წამობძანდით ათილის ბრძენო. გლოსტერი: ნუ რა სიტყვი და თანია ხელ? ედგარი: გმირი რაინდი როლანდი, შავსა ციხეს სამი ადგაო. ვაი ვაი, დაიძახა აქ აბრით სისხლის სუნი დგაო. ოთახი გლოსტერის ციხე დარბაზში. შემოდიან კორნუალი და ედმონდი.
კორნვალი. ესე არ წავალა ქედა, რომ იმას არ გადავახდებინა. ედმუნდი. მე ამასობში შობატონო, რომ ყველასაგან განკიცხულ ვიქნები, რადგანაც ჩემი მამაშვილური გრძნობა თქვენდამი ერთგულებას შევწირე. კორნვალი. მე ახლა ვხედავ, რაც არის. შენ მაძმამ, რომ მამის შენის სიკვდილი განიზრახა, ეგ მარტო სიბოროდით არ მოსვლია. აქ მამის შენის გულმრუდობაც ყოფილა მიზეზად. ედმუნდი. ჩემმა უბედურმა ბედმა ორ ცეცხლ შუა ჩამაგდო. არ მეთქვა ორგულობა იქნებოდა. ვამბობდა, მამის ღალატი გამოდის. აი ის სერილიც, რომელზედაც იგი მელაპარაკებოდა. აქედა ცხადად ჩანს, რომ იმას გულში მუხანათი რამ ზდებია და მის გამო მიწერი მოწერა გაუმართავს საფრანგეთის სახელმწიფესთან. ო, მერთო შემო. ჯერ ნეტა ეს ორგულობა არ მომხდარიყო და თუ მოხდა, მე მაინც ნუ გამამხელინებდა. კორნვალი. წამომყევ, დედოფალი ვნახო. ედმუნდი. თუ რაც ამ წერილში წერია, სულ მართალი გამოდგა, მაშინ მრავალი მძიმე საქმე გაგიჩნდებათ. კორნვალი. მართალი გამოდგება თუ ტყუილი, შენ მაინც მაგ წერილმა გრაფ გლოსტერად გაგხადა. ერთი მიპოვე მამა შენი, ინა დავაჯერინო. ედმუნდი თავისთავად. თუ ღმერთმა მიშველა და მივასწარ, რომ მამა ჩემი ხელმწიფეს ეხმარება, მაშინ ამას უფრო მომეტებულად აღუმყრევ გულსა. კორნვალს. თუმცა ამ შემთხვევაში ჩემი მამაშვილური გრძნობა ძლიერებს ვის თქვენ და მიერთგულებასა. მაგრამ მაინც და მაინც თქვენს ერთგულებაზე მე თავი დამიტვირ. კორნვალი. მე შენი დიდი იმედი მაქვს და თვითონაც შენ ჩემში უკეთეს მამას იპოვი. გადის. ოთახი გლოსტერის ხიზანის სახლში. გლოსტერის ციხე დარბაზის გვერდით. შემოდიან გლოსტერი, ლირი, კენტი, ხუმარა და ედგარი. გლოსტერი. რაც უნდა იყოს, მაინც აქ ყოფნა სჯობია ცის ქვეშედგომას. ამისთვისაც მადლობელნი ვიყვნეთ. რა შემეძლება ვეცდები, რომ აქ ყოველი თქვენი სურვილი აღსრულდეს. თქვენ აქ ბრძანდებოდეთ. მე წავალ და ეხლა უკანვე გიახლებით. კენდი. გულფი ცხობამ და მოუთმენლობამ შემუსრა ამის გონების ძლიერება. გლოსტერს. მერთმა გადაგიხადოთ, ბატონო, ეს იგეთ. გლოსტერი გადის. ედგარი. ეშმაკი მეძახის და მეუნება, რომ ნერონი სიბნელეთის ტბაში ჩანგლით თევს სიჭერსო. ხუმარას. შეუგუნო რომ წრედო, მოერიდე ეშმაკსა. ხუმარა. იძია. ერთი მითხარი. ნამდვილად სულელი ვინ არის? გლეხი თუ თავადი? ლირი. ხელმწიფეა, ხელმწიფე. ხუმარა. არა, ნამდვილად სულელი ის გლეხია, რომელმაც თავისი შვილი გაითავადა. ის გლეხია მეთქი, რომელიც თვითონ კი გლეხად დარჩა და შვილი კი გაიბატონა. ლირი. დე ათასთა გახურებულ თრკინის შამფურთა ის ღვარძლიანი გულმუცელი გაუწოს იმათ. ედგარი. ეშმაკი მხარბეთში მკვენს. ხუმარა. არა, სულელი ის არის, ვისაც ჯერა მორჩილება მგლის, ალერსი ცხენის წიხლის ატრფიალება, ბავშვისა და ფიცი უნამუსო დედაკაცისა. ლირი. მორჩილ.
სამჯაროს განსაკითხად მე მივცემ იმათ ედგარს. აქეც დაბძანდით მეცნიერო მოსამართლეო. ხუმარას. შენს გვერდით მოუჯექდი დობრძენო. სადეთ ისინი? აბა მელებო წარმოდეკით განსაკითხავად. ედგარი. შეხე, როგორ დგას და იჭყიდება. თუბატონო, თვალს ტყუილად უგიშვრები. შენი სილამაზე ჩვენ ვერ გვაცდენს. ტყუილად ირჩები. შენ საბედო. ჩემთან მოდი, გამოცურდი მაგ წყალსა. ხუმარა. თვითონაც უნდა, მაგრამ ცოტა ზიანი აქვს მაგის ნაფსა. ედგარი. ეშმაკმა ბულბულსავით შტვენით ატვინი წაართვა საბრალო თომას. თომას მუცელში გობდენს ერთი ყოფა გაქვს. მიუგდეთ ერთი, ორი ქაშაყთევზა. რას ბუყბუყებს შავო ეშმაკო, მე რა მაქვს შე რა გაჭამო. კენდი. რა გადგეკიდათ ხელმწიფეო? რატომ ეგრე ხართ? რამ გაგანცვიფრათ? გაშტერებით რა დიყურებით? თხოვთ რომ მცირე ხანს აქ წამოწვედა მოისვენო. ლირი. არა, ჯერ მინდა სამართალია მათი ვნახო. რაღაც უყურებ. მოიწვიე ჩქარა მოწმეები. ედგარს. თქვენს ადგილას თქვენ დაბძანდი დიდო მსაჯულო? ხუმარას. შენც გვერდით მიუჯექ მართმსაჯულის თანაშემწეო კენც. შენც როგორც წევრი სამსჯავროს იმაგაც მიუჯექ. ედგარი. ნუ რა ფრიშიში გაქვს? კაი სამართლით გაგასამართლეთ. გვიძავს თუ დაგიზინია ჩემო კარგო მეცხვარეო. ცხვარი ყანას მოზდებია ადეგ და მოუარეო. სალამური დაუკარი ცხვარს თავი მოუყარეო. ლირი. ჯერ ამას დასდეთ სას ჯელი. ამას გონერილა ქვიან. ამ პატივცემულის კრების წინაშე ფიცსავდებ, რომ მაგან თავის საცოდავს ხელმწიფე მამას წიხლი ტრადა კარში გამოაგდო. ხუმარა. წინ წამოდექით მანდილოსანო? თქვენ სწორად გონერილა ქვიან. ლირი. ვერ იტყვის მაგაზე დუარს. ხუმარა. უკაცრავად ქალბატონო, მე თქვენ სკამად მიგიღებთ. ლირი. აგერ მეორეც. ზედ დეტყობა გარყნილ სახეზე და რაგვარის გულის პატრონია, ნურსად გაუშვებთ, ხედავთ რა ქმნეს ამ წყეულებმა. აუშვეს კიდეც, ცეცხლით დაგბუგავთ. ეგ რა ქენით? იარაღს ვიხმარ, მთელი სამსჯავრო დაუქთამავთ, შეუსყიდნიათ, შეცრუმს საჯულო რად მიეცი გაქცევის ნება. ედგარი. იკურთხოს ღმერთმა თვალი, ყური, ყელი, ენა, ცხვირი. კენდი. ვაი ჩემს თავსა. რა გექნათ თქვენის მოთმინება, რომლითაც ეგრე ხშირად მეფევ თქვენ ქადულობდით? ედგარი. თავისთავად. ტირილი მომდის. ლამის ცრემთა ჩემთა მე გამცე. ლირი. შემომხევიან გარს ძაღლები და მარტოს მყეფენ. ედგარ. საცოდავი თომა მაგ ძაღლებს თავის თავს ესწრის და ისე გაგიფრთხობს. გადით, გადით თქვენ დინგ ძაღლებო. თუნდა იყოს მეზებარი, თუნდ გოშია, თუნდ მწევარი, თუნდ კბილ ბასრი, ცოფიანი, თუნდ კუდა, თუნდ კუდიანი, თომა ესვრის მათ თავის თავს და მათ ძაღლებს უგაფანტავს. გაცით, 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 ახლა ჩვენ წავიდეთ და წრება დავიწყოთ მეიდნებზეთ ბაზრებში, ღეობებში. საწყალ თომას ყანწში არა უდგარა. ლირი. აბა ეხლა შუა გასჭერით, რეგანა დანაღეთ გულზე რა აკრავს? ერთი გასინჯეთ? რა ბუნების ძალია იმისთანა, რომ ესე უქვავებს ადამიანს გულსა? ედგარს. ქენ ყმაწვილო, შემი რას ხიხართ ჩემის ასის რაინდის რიცხვში? ეს კი არ რომ თქვენი სამკაული მე არ მომწონს. იქნები მითი მართლო თავი, რომ ეგ სპარსთა საცბეველიაო. მაგრამ აინც გთხოვთ გამოიცვალოთ. კენტი. გვედრებით ხელმწიფეო,
ბატრახანს თავი მიძოთ და მოისვენოთ. ლირი ხმა გაიკმინდე. ფარდა ჩამოუჩვი. ო, ეგრე, ეგრე, ეგრე. ვახშაბი დილაზებ ჩამოთ. ო, ეგრე, ეგრე. ხუმარა. შენ თუ ვახშამს დილაზე დასჭამ, მე შუადღისას ლოგინში ჩავეგდები. შემოდის კლოსტერი. კლოსტერი. ერთი აქეთ მო? საბძანდება ჩვენი ხელმწიფე? კენდი. ნუ შეაწუხებთ. აქ ბრძანდება. ჭვიდამ შეგვიცდა. გლოსტერი. ეხლა უშველე ხელმწიფესა. ასწი წაიღე მეყური მოკა, რომ სიკვდილსა უპირებენ მას. აქა მზად არის საკაცეცა. შიგ ჩააწვინეთ. ისე წაიღე და გასწიეთ დუბრეცაკენა. იქ ყველა კარგად მიგიღებ თქვენ და შეგეწევათ. აჩქარდი თვარემ საცა არის თავს დაგვესხმიან. მაშინ ხელმწიფებც თვითონ შენცა და სულ ყველანი, ვინც კი მაგისი მომხრენი ვართ დავიღუპებით. ჩქარასიეთ. წამომყევით, ნუ დაყომდებით. მეწაგიწვები და გაგიყვანთ დუბრის გზაზე და. კენტი. ზინავს ამ ტანჯულსა და აჩაგრულს ადამიანსა. იგვნება ძილმა დაგიამოს გულისა ქენჯნა და აღგიდგინოს შერყეული გონება შენი. და თუ ძილი და მოსვენება შენ არ დაგცალდა ესენი შენი მაშინ ძნელად განიკურნების ხუმარას. აბა აღწიოთ, გავიტანოთ. შენს მომეშველე ვიცი რომ აქაც შენ შენს ბატონს არ მოშორდები. გლოსტერი. აჩქარდით მეთქი, რას უყურებთ, ნუ აგვიანებთ. გადიან კენტი, გლოსტერი, ხუმარა და გააქვთ. ედგარი. როდესაც ვხედავთ ჩვენს ზედ დით და ჩვენებს ტანჯულთა, მაშინ საკუთარ ჩვენ ტანჯვასაც ადვილად ვიტანთ. უფრო მწვავია, როცა მარტო ჩვენ ვიტანჯები და გარშემო კი ყველა ხარობს, ყველა ფუფუნებს, ხოლო თუ ტანჯულთ ჩვენთან ერთად სხვათაცა ვხედავთ, გული მაგრდება და ტკივილსა არ ეპოვება. გამიადვილდა ეხლა თვითონ ჩემი წვალებაც რა კი, რომ ხედავ ერთიანად ორთა ვიტანჯოთ მეც და ხელმწიფეც. იგი შვილთათვის თა განდევნეს და მე მშობელმა. მაშ წადი შენ საქედა ამთომალ. და ყოველს იმას რაც მოხდება თვალი ადევნე როს განფანტვას იგი ცილი. განიფანტვის იგი ცილი რაცა დაგწამეს. და რამაც ესდენ შეამციკულა სახელი შენი როს ქვეყანა გულს. და ჯერებს შენ სიმართლეზე და შეგირიგებს შენ უბრალო ტანჯულს და ჩაგრულს. მაშინ რა სიყავი მავსახით გამოდი ქვეყნად, თუმცა ესეთი ღამე არის. მე არ დავიშლი. წავალდა მეფესთან გავყვები რომ უშველო. რამ. გადის. ოთახი გლოსტერის ციხე დარბაზში. შემოდიან კორნვალი, რეგანა გოლერილა, ედმუნდი და მოსამსახურენი. კორნვალი. ეხლა წაბძანდი თქვენს მეუღლესთან და ეს წერილი აჩვენეთ. საფრანგეთის ლაშქარი ჩვენს ხმელეთზე გამოსულა კიდეც. მიპოვეთ ეხლავ და აქ მომგვარეთ ის საძაგელი გლოსტერი. რამდენი მოსამსახური გადის. რეგანა. ეხლავ ჩამოახჩეთ. გონერილა. თვალები დაასთხარეთ. კორნვალი. ეგ მე ვიცი რასაც უზამ. ედმუნდ. შენ ჩვენის ცოლის დამ იახელ, დას იახელ. რიგი არ არის რომ დაესწრო იმ სასჯელის გადახდები ნებაზედ, რომელსაც ჩვენ უპირებთ მუხანათ მამაშენსა. რაზამს მიხვალ ჩააგონე მთავარს, რომ რაც შეიძლება დააშუროს საომრად მომზადება. მეც ეხლა მაგ საქმეს შეუდგები. ჩვენ ერთმანეთთან კაცის ფეხი არ უნდა მოვსწყვიტოთ და ჩვენ ჩვენი ამბავი ხშირად ერთმანეთს უნდა ვატყობინოთ. შვიდობით ჩემო საყვარელო დაო. შვიდობით გრაფო გლოსტერ. შემოდის ოსვალდი. აბა რა სიტყვი ხელმწიფესად არის? ოსვალდი. აქედან იგი გააპარა გრაფმა გლოსტერმა. 35 თუ 16 მეფის რაინდნი აქ ჭის კართან დახვდნენ მეფესა თან იახლნენ და ორიოდე თვითონ გრაფისა ზნაურიცა მათ მიემატა და სულ ერთა წავიდნენ დურსა. ქადულობდნენ რომ იქ პოვებთო ჩვენს მომხრეებს და კარგად გაწყობილთ იარაღი და სურსა თითო. კორნვალი. წადი ცხენები მოუმზადე შენს ქალბატონსა. გონერილა.
მშვიდობით ჩემო საყვარელნო სიძევ და დაო კორნვალი მშვიდობით ედმუნდ გადიან გონერილა და ედმუნდი თქვენ გლოსტერი მიპოვეთ მეთქი გააბაწრეთ იგი როგორც ქურდი და მომითრიეთ კიდევ რამდენიმე მოსამსახურე გადის თუმცის სასჯელი რომელსაც ამე მას უპირე მხოლოდ სამჯავროს განკითხვითა განიწესების მაგრამ რა უშავს მე დავჟი მას ჩემის ძალითა და კანონმა აქ დაუთმოს ჩემს გულის წყრომას ვითომ რას მიზა მე სამართალში ხომ არ მიმცემენ იყაყანებენ და ბოლოს კი დაჩუმდებიან მოსამსახურებს კლოსტერში შემოყავთ ვინ არის მან და ხომ არ მოყავთ ის მუხანათი რეგანა ის მოყავთ ისა უმადური ბებერიმელა კორმალი გაუბოჭეთ მაგ მუხანათსა მაგრად ხელები კლოსტერი რაზედ მიწყრებით ბატონებო რა ამბავია ნუ დაივიწყებთ რომ დღეს თქვენ ახარც სტუმარნი ჩემნი პატივი დამდეთ ამით მაინც ნუ შეურაცხყოფთ კორნვალი შებოჭეთ მეთქი მეგიბრწანებთ მოსამსახურები გლოსტერს ხელებს უკრენ რეგანა მაგარა შებოჭეთ შეგულმურტალო მუხანათო შემოღალატე გლოსტერი მე კი არა ვარ მოღალატე შენ ხარ უცხალო კორნვალი შებოჭეთ მეთქი და ემაგ ბოძსედ მიაკარით მე შენ გიჩვენებ არამზადაო რეგანა გლოსტერს წვერს გამოაგლეჯს გლოსტერი მერთმა კითხოს შე რაზე დირცხვენ თავს და თეთრ წვერსა რად მაგლეჯ ბერიკას რეგანა წვერი გაქვს თეთრი და გული კი ამოჭვარტლული გლოსტერი წეული მციყავ ამ თეთრ წვერის ყოველი ბეწვი რომელსაც ეგრე უწყალოდ შენ ახლა მაგლეჯ ენა სამოიდგამს და ქვეყნის წინ შეგაჩვენებს შენ მას პინძელი ვარ თქვენი მეთქი და არ აქვს ხვენით რომ ავაზაკებ შეაგინეთვით მას პინძლობას რას ჩადით რას კორმალი ვითხარ ახლა ამ მოკლე ხანში ის რა წერილი მიგიღია ფრანგ ხელმწიფისგან რეგანა ჩვენ ყველა ვიცით და დამალვა აღარ ასკარგებს კორნვალი ვითხარი მეთქი შენ რაზავი ქონდა ჩვენს მტრებთან რომელიც ახლა ჩვენს ქვეყანას შემოსევიან რეგანა უწყო ხელმწიფების გარდა ეც იბისა ვითხარი გლოსტერი მე მაქვს წერილი მართალია მაგრამ იმაში გადაწყვეტილად არ არა ამოხსენიებული გარეშე კაცი მწერს ამ წერილს და არ ამ წერი კორნვალი სრუო რეგანა მიქარავ კორნვალი შენ ხელმწიფე სად გაისტუმრე გლოსტერი დურც გავისტუმრე რეგანა შენ იმას დურც რად ისტუმრებდი მაშინ როდესაც შენ სასტიკად აკრძალულ ქონდა კორნვალი რად გაისტუმრე შენ იგი დურც და ეჯერ ექს თქვას გლოსტერი ბოძზედ მიკრულს არ მომხვევი ხართ და იღრინებით რეგანა სთქვი მეთქი რისთვის გაისტუმრე შენ იგი დურსა გლოსტერი მისთვის რომ მე არ დამენახა ვით დასთხრიდი მას შენის უწყალოს ბრჭყალებით ასაცოდავს თვალებს არ დამენახავით შენი და გააფთრებულითვის ბაცრთა ეშვთა ჩაუყრიდა მას ცხებულ ტანში მან თავშიშველმა იმ საშინელო ჯოჯოხეთს ღამეს გამოულო ეს დენ ძლიერი გრიგალი ქარიშხარდ ქროლა რომელთ ძალედვათ რომ თვით ზღვანი აღმოეზიდათ და მათი ზვირთით დაეშრიდათ სისამნათობნი მას კი საცოდავს უნებლი ეცვიოდა ცრემლი რომელიც ცისანი აღვარს ემატებოდა მგლებიც ღმულით იმღამეს რომ კარს მოგდგომოდენ შენ უნდა გეთქვა მეკარეო კარი გაუღე ყველა სიავე დასცხრებოდა იმ გნელს აღამეს თუ დავჩივნახავ რომ წყეულ შვილთცა განგი კითხავთ და თავზე ღვთის რისხვის ზარი წამოგერყევათ კორნვალი მაგას ვერ ნახავ თავის დღეში მოდით დამიჭით ჯერ მაგ შენს თვალებს გაგისრე საბჩების ფეხითა მოსამსახურები გლოსტერს ბოძზე მიაგვრენ
კორნვალი ერთ თვალს გამოსთხრის და ფეხით გასცრეს. გლოსტერი: ჩემ დროდის მოყრავისაზე გინდათ, მოდით მიშველეთ, ოი ჯალათო. ვაიღო მერთო. რეგანა: მეორეც სადათვარემ დაშრეტილს თვალს დაუწყებ სიდიდაც იმას. კორნვალი: გინდას ჯანახო ხთისა ჩვენზეთ? იმსახური ნუ იქნ ბატონო, ხელს მუღარახლებთ, ვედრებით გთხოვთ წყრომა და ასწმებით და თუ ამთხოვნამ გასჭრა ვიტყვი რომ ამისთანა მე სამსახური თქვენთვის ჯერ არ გამიწევია, თუმცა სიყრმითვე თქვენ გახლავართ და თქვენ მსახურებთ. რეგანო: რასა ბოდავშე ზახთნა შენო? ეგრა ვიქარე მსახური: კაცი რომ იყო ჩემის ხელით სულ წვერს გაგალეჯდი, რაებსას ჩადი. კორნვალი: ვერ უყურებთ ამ ჩემ ფეხის მტვერს. მახვილს ამოიღებს და მსახურს მიმართება. მსახური: თუ გნებავს მოდი, მე კი ხელი დამიბანია. ამოიღებს მახვილს და ერთმანეთს ებრძვიან. კორნვალი დაიჭრება. რეგანა: მეორე მსახურს: მომეც მახვილი, წუწკეშვილი ხედავ, რას ბედავს? მახვილს გამოსტაცებს პირველ მსახურს უკნიდან მოულის და დასცემს. მსახური: ეჰა, მომკლეს მეც. თქვენ ბატონო კიდევ გაქვთ თვალი რომ დაინახოთ თქვენს ჯალათს მე ვით ვაზღვევინე? კვდება. კორნვალი: რომ არც ეგნახოს მეორე სასახლავ დაუშრეთ. გლოსტერს მეორე თვალსაც გამოსთხრის და ძირს დაანარცხებს. გადა, გაერთხი დედამიწას მურტალო ლორწო, შენ აღარ ქონდეს ბრკიალება ჩვეულებრივი. გლოსტერი: გარს დამიბნელდა და შიშით ფრთი. სადახარე ედმუნდ? აღინთე შვილო წყრომის ცეცხლი, მეშურნეობა ამ მობლობის მაგიერი გარდუხადე მათ. რეგანა: აი მე ხიკი დაგეცა მაგ მუხანად თავზე. იმან დაგმართა ეს სამბავი, ვისაც აწუხმობ. შენმა ედმუნდმა შეგვასმინა ღალატი შენი. ის იმოდენად ერთ გულია და გულუბრყვილო, რომ შენის თანამუხანაც არ შეიბრალებს. გლოსტერი: ვაი ამ ჩემ სულელობას, უგუნურებას. ეხლაც ხადია რომ ედგარი ცილმა დაღუბა. ოხ მერცნო ჩემნო, შემინდეთ მე ეს ცოდვა ჩემი და ჩემ შვილს ედგარს ჩემგან შაგრულს მეოხიყავი. რეგანა: პაღური კარი და გააგდეთ ეზოს გარედა და სულ სახყვეს და დუვრის გზა ისე გაიგნოს. რა დაგემართა? ეგრა სახედაგდებია შენ? კორნვალი: და კოდილი ვარ, ჩემო კარგო, წამო წავიდეთ. გათრიევით ეს ბრმა კარში და ეგ ლეშჩიკი გაიტანე და სანეხვეზედ გადააგდებით. რიგმდის სისხლი უდროოდროდ დავიკოდე მე. ჩემო რეგანაო, მომეშველე ხელი მომეცი. რეგანა კორნვალს ხელს აძლევს და გაჰყავს. მოსამსახურენი გლოსტერს ბოძიდან ახსნიან, გაუხსნიან ხელებს და გარეთ გაიყვანენ. პირველი მსახური: თუ გადუხდელა და ამ ჩვენ თავარს ასე ჩაულის, მაშინ ხელს მიყობ და ყოველ ფერს ბოროტს მესვიზამ. მეორე მსახური: თუ იმის ცოლსა ღმერთმა კიდევ დღე გაუგრძელა და სიბერემდე მშვიდობითა მიაღწევინა, მაშინ ვეშაპად დედაკაცს ნიგარდაქცევი, გარდიქცევია. პირველი მსახური: მგრაფს უკან გავყვე და უშოვოთ, თხოვარა ვინმე, რომ უსინათლომ საცა უთხრას იქ მიიყვანოს. თხოვარანი ხომ მზად არიან ამგვარ საქმისთვის? მეორე მსახური: შენ გახევ, მე კი მჩვარს უშოვი და კვერცხის ცილას და დავადებ მის დასისხლებულს თვალთა ბუდესა. ღმერთო უშველე და დაიფარე ეს საცოდავი. ტრიალე მინდორი: შემოდის ედგარი. ეს რეთ ყოფნა სჯობს,
შობს ვიცოდეთ რომ ყველა გზიზღობს ვიდრე გზიზღობდნენ და პირში კიქებას გვასხმიდნენ ჩემებ ჩაგრულსა და თგუნვილსა დამდაბლებულსა შიში აღარ აქვს არაფრის აიმედით ცხოვრობს ბედის ცვლილება დღეის იქით აღარ მეშინის ცვლილება არის სამწუხარო ბედნიერთათვის ბედკრულნიკი მას სიხარულით მიეგებიან მას შენ ჰეს ვეოცვალებადოაც სალამს გეტყვი შენ მეშთამაგდე უბედური აების ზღვაში და რაც მიყავი ამაზე დმეც ვეღარას მიზა ეს ვინ მოჩანა შემოდის ბერი კაცი გლოსტერის ხიზანი და თან გლოსტერი შემოხვს ვაი ჩემს თავს მამა ჩემი როგორც მთხოვარა ისე მოხავ ეჰა საწუთრო ცვლილება შენი შენს თავს ჩვენ რომ არ გვაძულებდეს ეგრე ხანგრძლივა ციცოცხლესაც კაცთ არ მისცემდი ხანგრძლივაც ვაცოცხლებ რომ ხანგრძლივა შენ დანჯო ჩვენა ბერი კაცი ჩემო კეთილო ბატონო ეს 80 წელიწადია რაც მე თქვენს მამულზე ხიზანად ვარ ჯერ მამა თქვენს ვემსახურებოდი და მერე თქვენ გლოსტერი დადი შენ ჩემო მეგობარო უკან დაბრუნდი რამდენს თვით ივნებ იმოდენად ვერას მიშველი ერიკა ბატონო თვალნი აღარა გაქვს გზას ვერ გაიგნებთ გლოსტერი მე აღარც გზა მაქვს და თვალები რიღასთვის მინდა თვალხილულიცა ვყოფილვარ და მიბორძიკნია ვიდრე თვალნი გვაქვს მოხმარება მათი არ ვიცით და რო დავკარგავთ ცოდნა იგი მოგვევლინება ვაი ძვირფასო შვილო ედგარ შენ ახარ მსხვერპლი მოტყუებულის მამის შენის გულის ხრომისა მეტად ღე ჩემი იმადრომდე მიღწეულიყო რომ შვილო ჩემო ხელს შეხებით მაინც მენახე მაშინ ჩემთა თვალთ აღმოთხრასა არ ვინაღვლით ბერი კაცი ჰე ვინახარ ედგარი თავისთავად მერთო ჩემო განაკაცე თქმის რაც ჭირი მჭირსო უარესი აღარ იქნება აჰა ესეცა უარესი მაზედ რაც ამჭირს ბერი კაცი ეხლა ვიცანი საცოდა ვიგიჟი თომა ედგარი თავისთავად რაცას თქვი მაზედ უარესიც იქნება ვიყო ვიდრე ცოცხალო ქვეყანაზე ადამიანი ვერ ეთქმის რომ მე ჩემთა ჭირთა ბოლო ეს არის ბერი კაცი საიც მობილო გლოსტერი ხოვარაა დიახ ბატონო მთხოვარაც არის უბედური ჭკუა დაკარგულიც გლოსტერი თუ თხოვნა იცის ჩანს ჭკუა სრულად არ დაკარგვია წუხელავდარში შევხვდი მაგვარ საცოდავ ღატაკს მის დანახვაზეც კაცი სწორედ მატლად მეჩვენა და ამეს შემდეგ გამახსენდა მე ჩემი შვილი რომელზედაც მე მაშინ გული აყრილი მქონდა მასაკეთ ბევრი რამ შევიტყვე და გავიგონე ღმერთნი ჩვენისე გვექცევიან ვინ ბავშვნი ბუზებს ტანჯვენი გინი და იმითი შეექცევია ედგარი თავისთავად ორ ცეცხლშუა ვარ თვალთა წინა მშობელი მიდგა ესრე ტანჯული გულმწუხარე და მე კი მაინც რომ არ ვინ მიცნოს თავი უნდა მოვისულელო თვითონც შევწუხდე და სხვანიც აბეზარებ ხო გაკურთხოთ ღმერთმა ბატონებო გლოსტერი შენ რომ მითხარი მთხოვარაო ეგ ის არის ერი კაცი დიახ ბატონო მას და მეთხოვეთ შემოძმო და უკან წადი ხოლო თუ გინდა სამსახური რამ დამავალო
და გაიხსენო ერთგულება ძველი ჩემთან. წადი მოუტა ამ საცოდავს საცმელი რამე. ეგა მიწღება და წამიყვანს დუვრისაკენა. თუ გაირჯები დუვრის გზაზეთ, ჩვენ მოგვეწევი. ერიკაც. ბატონო, სრულად სრულელია. პოსტერი. ჯამთა ჭირია, როდესაც ბრმანის სულელებს საწინი მძღვარებენ. იქ, იმას თუ არ, რაც მეკითხოვე შეიძლება, ოღონდ კი წადი, რომ ჩემთან არავინ გნახოს. ბერიკაცი. წავალ უკეთეს საცმელ ჩემს სასმაგას მოუტან და რაც მომივა, მომივიდეს. კატის. კლოსტერი. აქ მო, საწყალო. ედგარ. სივა თომას. აღარ ძალმიც თავის და მაგალა მის ზევდამა თავი ჩემი გამამხელინოს. ლოსტერი. მობილო აქ მო. ედგარი თავის და უნდა შევძლო მეტი რა გზა. გლოსტერს. გიკურთხოს ღმერთმა ეგ თვალები. საწყლებს სისხლის წვეთს. გლოსტერი. ერთი მითხარ შეგაიკაცო ლუბრის გზა, დუბრის გზა იცი? ედგარი. ვიცი, ვიცი, ყველა გზა ვიცი. თხრილზედაც გადაგატარე. ჭის კარებშიაც გაგიყვან, ბილიგზედაც დაგაყენებ, საურმე გზაზედაც გაგატარებ. საწყალ თომას ჭკვადაგონება დაურთხეს. მერთმა დაგიხსნა სკეთილო კაცო ეშმაგისაგან. საწყალ თომას ხუთი ეშმაგი ერთად ჩაუძრო სულში. ერთი ობიდი კუტი ეშმაგი მეზამურშობისა. მეორე გაბიდიდენ მუნჯობისა. მესამე მაჰუქურდობისა. მეოთხე მოდომკვლელობისა. მეხუთე ფლიპბერტი ჯიბერტი ფილენჯისა და წვალებისა. ეს მეხუთე შმაკი მბრძანებელია ყველა მოახლებისა და გამდელებისა. თის წყალობა მოფცეს ბატონო ჩემო. გლოსტერი. აჰა. მიიღე ქისა ჩემი შენ, რომელიცა ცის გულის წყრომის კვეთება მაეგრე ძირს დაგცავ. უბედურებან ჩემმან დაეშენ. ბედნიერ ყოს. ნედა ყოველთვის ცისგან ესე განიგდებოდეს. დე მდიდარმა, რომელიცა განცხრომით არის და განცხრომაში არა დაგდებს ცისგან კითხვასა. სადოს გამოულოს ცის წყრომა ცისა სასჯელი მაშინ ამეტანსთვისას იგი სხვას გარდასცემდა. და მით ყოველსათვის სამყოფი მიეცემოდა. და მოისპობოდა კაცი წარმწყმედი სიღარიბეცა. კაც წამწყმედი სიღარიბეცა. დური გინახავს შეროდისმე? ედგარი. დიახ ბატონო. კლოსტერი. იქ ერთი კლდეა მაღალი და წვერ გადახრილი. იგი საზაროდ გადაყურებს მის წინ ბრღვინავ ზღვას. წამიყვანე და დამაყენე იმ კლდისა წვერზე დოღონდეს ქმენ და ჯიბეში მე განზირა მაქვს. მე მას შენ მოგცემ გასამრჯელოდ იგი გეყოფა. იგი დაგიხსნის სამუდამოდ სიღარიბისგან. იქ დაგითხოვ შენ. იქ მეც თვითონ გავიგნებ ჩემს გზას. ედგარი. ხელი მოიტა და გამომყე, წინ გაგიწყვეტ. ადია. ალბანის თავრის სასახლის წინა. შემოდიან გონერილა, ედმუნდი და ოსვალდი წინ დახვდებათ. გონერილა. იგვის მტირალა ჩემი ქმარი არ მოგეგება. შევიდეთ შინა. ოსვალდს. საბრძანდება შენი ბატონი? ოსვალდი. შინა ბრძანდება. მაგრამ ისე გამოცვლილია, რომ ქალბატონო ვერ იცნობთ. როს მოვახსენე, რომ მტრის ლაშკარი ჩვენ ხმელეთზედ გადმოსულია. მათ გაიღიმეს. და როს თქვენი მოსვლა ვაცნობე მათ პასუხად ეს მიბრძანეს. ეგ უფრო ცუდი. მერე ვაცნობე გლოსტერის ამუხანათობა და მის უმცროსის ძმის. უმცროსის ძის სიკეთე და ერთგულება. მათ მიბრძანეს მე. სულელი ხარ.
შავს თეთრად ხედავ. რაც საწყენია მათ მიიღეს საამურადა და რაც საამური საწყენადა მათ მიიჩნიეს. კონერილა ედმუნდს. მას დაბრუნდი თქვენ. არც მეტია თქვენი ყოფნა. მხოლოდ მისის ლაჩრის გულის მხთალიშია. გულჯაბანია და იტანს იმ ბოროტებასა, რომელსაც უნდა ვაჟკაცურად პასუხისგება. ვეჭუ გაგვიმართლდეს იგი, რაც ჩვენ გზაზე დავაცხეთ. დაბრუნდი ედმუნდ, ჩემ სიძესთან და მის ლაშქარი მოამზადები და საომრა წინ წამოუძეხ. მე დედაკაცი იარაღით შევიჭურვები. ჩემს ლაჩარს ქმარს კი მივაჩეჩებ ხელში თითის ტარს. ეს ერთ გული ყმა შუამავლა ჩვენ გვეყოლება. მარჯვედიყავი, რომ საყვარლის აღთქმა აღსრულდეს. აჰა. სახსოვრად იქონია. სახსოვარს აცლებს. ნურა სიტყვე. ერთი აკეთმო. ყურში მიდა ჩუმად, რამ გითხრა. კოცნის და ჩუმად ეუნება. ამ ჩემს კოცნას, რომ მეტყველების ნიჭი ქონოდა. იგი შენს გულსაც არიღებდა ღმა ფრენითა. რაც ვეღარავს თქვი, თვით შენ მიხვდი. შედობით ედმუნდ. ედმუნდი. ვიდრე მოკვდები შენი ვარ მე. გადის. კონერილა. ძვირფასო ედმუნდ. ისიც კაცია და ესეცა. ვიშ ჩემო გლოსტერ. ქალ თაყვანების ღირსი შენ ხარ და ჩემს საწოლს კი ეპატრონება ის მასხარა და ქალაჩუნა. ოსვალდი. თავარი ჩვენი ქალბატონო აქ მობძანდება. ოსვალდი გადის და ალბანი შემოდის. კონერილა. მე მოვედი აქ და შენ ზაღლადარს კი ჩამაგდე. კონე ღირს ვიყავ ჩემ მოსვლაზე წინ დამხვედროდი. ალბანი. შენი მამტვერის ღირსიც არ ხარ, რომელსაც ქალი დედამიწისა ზურგი და მხვეც და პირში გაყრის. საშინელია იგი საქმერას თქვენ აქმენით. იგი ვინც თავის დასაბამსა ეგრეთ იძულებს, ვერ შეიმაგრებს თავის თავსა ვეღარას ფერში. შტო რომელიცა მოსწყდეს, თავის მშობელსა ხესა დაჭნეს და განხმეს ჯოჯოხეთის, ცეცხლს შეეკეთოს. კონერილა. ეგ რა იგავი მოიტანე. ნეტა რას როტა. ალბანი. სიბრძნე სიკეთე ავსულსა როტო აგონია. ბილწი ყოველგან ბილწსა ხედავს და სხვა არ არას. ეგ რა ქმენით რა თქვე აფთრებო და არა შვილნო. შვილი მას იზამს, რაც ყოფა თქვენ მას დააწიეთ. პატივსაცემი მოწყალე და ბებერი მამა, რომელს დათვიც კი ალერსითა ხელს გადულოკდა თქვე ბარბაროსნო, თქვე არამნო ჭკვიდან შეშალეთ. მიკვირც მე ქვისლმან ჩემმან ეგე ვით მოგიწმინათ. რაც უნდა იყოს კაცი არის. დიდგვარის კაციც და მასთან ესთენ უხვად მისგან დამადლებული. თუცა მოშურნეთვის ცხილულთ ძალი არ წამოგზავნის, რომე ახოცოს შემაზრზენი ეგ ბოროტება. მაშინ ერთმანეთს მგლებსავითა კაცნი დასჭამენ. კონერილა. კანა კაცი ხარ, ქუდი ხურავს, ეგ ქალაჩუნავ. თავს ადარებს ზედმარტო მისთვის, რომ ლაფი გასხამ და მაგ შესარცხველ ლოყებს მისთვის, რომ სილები ქცე. თვალიც არ გიჭრის უბედურო, რომ დაინახო ვინ არის შენი მოყვარე და ვინ არის მტერი. არც ეს იცი, რომ მარტო სულელს ებრალება ის, ვისაც კი გულში ბოროტება რამ განუზრახავს და წინ ვესჯიან, რომ განზრახვა ვერ აღასრულოს. მტერი კარს გვადგა. ფრანგ ხელმწიფემ დროშა გაშალა. სიკვდილს გიქადის გულზვიადი მტერი მოსისხლე. შენაც ნაღარას უნდა სცემდე, ჯარს აგროვებდე. თავით ფეხამდე იარაღში ჩამჯდარი იყო. და მის მაგიერს ნემაღალო შექალაჩუნავ. აქ დამდგომი ხარ და ბურდღუნებ. ეს რა მოგვდისო?
ალბანი. ერთი შენს თავზე დაიხედე შეტარტაროზო, მაგულქოობით რა საზარი და საზიზღარი ხარ. გულქვა დიაცი სატანაზე დუარესია. გუნერილა. ვაი მაგ შენს ფუღურო თავშე ნაცარქექია. ალბანი. ოშე ბოროტო, გულში მაგდენ შხამს რომ ატარებ სირცხვილით მაინც ნუღარაჩენ. ნურყვნი შენ სახეს, ადამიანი გველო შაპად ნუგეჩვენები, რომ არ მრცხვენოდეს და გულის თქმას მე ჩემსა საავყე ჩემის ხელით ხორც და გაგლეჯდი ძვლებზე დაგიმსხვრევდი, მაგრამ რა გიყო, თუმც ეშმაკზე დუარესი ხარ გარნა, დედაკაცთ სახე გდევს შენ და ეგეკ ფარავს. გონერილა. ხედავთ ამ ჯაგლაკს რა უნარი გამოიჩინა? მაშ რას ამბობენ ვერაფერი ვაჟკაციაო? შემოდის შიკრიკი. ალბანი. რა ამბავია? შიკრიკი. დიდებულო ჩემო ხელმწიფე მთავარი კორნუალ გარდაიცვალა, მსახურმა მოკლა, როდესაც იგი გლოსტერს თხრიდა მეორე თვალსაც. ალბანი. ეს რა მესმის მე? გლოსტერსაო, თვალსაც თხრიდაო? შიკრიკი. მსახური იგი თვით მთავრისგან გაზრდილი გახვდათ, მაგრამ რა ნახა ეს მთავრისა სასტიკი ქცევა კბენა დაუწყო სინიდისმა, ვერ მოითმინა თვის დიდებულსა მეპატორ მებატონეს წინ გადაუდგა და მახვილითა შეუტივა. ყისვე მთავარი გააფთრებული მივარდა მას იქვე გააფთხო, მაგრამ თვითონაც სასიკვდილოდ დაკოდილი იქნა. ალბანი. აჰა, ზენარის განკითხვისაც ხადი მოვლენა. აჰა, ვიც წრაფად დაისაჯა ამ ქვეყნად სოდვა, უღმრთობა. მე ბრალები საწყალო გლოსტერ, ორივე თვალი გამოსხარეს? ჩიკრიკი. ორი ბატონო, ეს ეწერილი ქალბატონო თქვენის დისა, მათ მოგართვეს თქვენ და სწრაფად ვეპასუხსელი. კონერი. თავისთავად. თუმცა ეს ამბავი ერთის მხრით საამურია, მეორეს მხრით კი ცოტა ოდნად საწყენიც არის. ეხლა ჩემი დაქვრივა დარჩა. ედმუნდიც გვერდითხავს. შიშობ რომ ჩემი ოცნებანი არ ჩამეშალონ და ეს სიცოცხლე უფრო მეტად არ გამიმწარდეს, მაგრამ მაგრიგად საშიშიც აქ არა არის რა. აქ მომიცადე, წავიკითხავ და პასუხს მოგცემ. გადის. ალბანი. თვალებს რომ სთხრიდნენ მისი შვილი მაშინ სად იყო? შიკრიკი. მან ის ვერ ნახა, თქვენს მეუღლეს თანახლებოდა. ალბანი. აქ არ ბინახავს? თუ თანახლდა მერე რა იქნა? შიკრიკი. უკან დაბრუნდა, გზად შემხვდა რომ მოვდიოდი. ალბანი. მე რა იცის მან, რაც მამასა მისცა და მართეს. შიკრიკი. იცის ბატონო, თვითონ მანვე დააბეზღა ის და სწრაფლად აქე წამოვიდა, რომ თვის იქ ყოფნით ცოტა რამ რიდი არ აღეძრა იმად გულშია. ალბანი. თუ ცოცხალი ვარ მე, შენ გლოსტერ მადლს გადაგიხდი, რომ ხელმწიფისთვის ერთგულება გაგიწევია და შენთა თვალთა მოთხრასა შევანანებ მათ. აქ გამომწევდა დაწვლებით ყველა მიამბე. გადიან. საფრანგეთის ლაშქარის ბანაკი დურის სიახლოვეს. შემოდიან კენტი და აზნაური. კენტი. საფრანგეთის ხელმწიფე ისე უეცრად უკან რა დაბრუნებულა? მიზეზი ხომ არ იცი? აზნაური. ამბობენ რაღაც მძიმე საქმე გახსენებია, რომელიც თურმე მარტო მისგან უნდა განიგოს და თუ თვით იქ არ წასულიყო მის სამეფოში უსიამოვნო რამ ამბავი მოუხდებოდა. კენტი. თვის მაგივრად ვინ დააგდო ჯარწინა მძღოლა? აზნაური. საფრანგეთის სასპასალარი ლეფერ რომ ქვია. კენტი. წერილი ჩემი კორდელიამ როგორ მიიღო? ხომ არ შეწუხდა, არა ღელ და არა შეამჩნიე? აზნაური.
მან ის წერილი გამომართვა და კითხვას მოყვა. როს კითხულობდა მის შვენიერს ნარნარ ღაწვებზე თითოროლად ხან დაზმობით ცრემლის სვიოდა. ცხადი იყო, რომ იკავებდა გულის ღელვასა და ხელმწიფეებრვი თუ ურჩს მოყმეს იმორჩილებდა, მაგრამ კი გულის მისის ღელვა ეურჩებოდა და ცდილობდა, რომ ხელმწიფება წაერთვა მისთვის. კენდი, მაშ იმ წერილმა შეაწუხა აზნაური. დიახ, მაგრამ კი განწირულების აღშფოთებას არ მისცემია. თმენა სევდა სასთავაზობდა და სევდა თმენას. ენა ვერ იტყვის, რას იტურფით უკრთო და სახე იცით რა არის, რომ იტყვიან მზე პირსიბანსო. მას თქვანდა იგი. მის ცრემთ შორის ღიმილი თრთო და თრთო და ღიმილი ბედნიერი მის ტუჩ დაკონვი თითქო არ გრძნობდა, რას ტუმანიც მის თვალს წვეოდენ და მუნითვითამ არ გალიტნებიდოდენ ობლად, რა გითხრა. სევდა სანატრელად კაც თექმნებოდათ, რომ ყველასათვის იყოს იგი ეგრედ მოსახდენ. კენდი, არა ბრძანა რა? აზნაური, როგორ არა? ერთხელ თუ ორჯერ გულის კანკალით, გულის ფეთქით თქვა, ვაი მამა. მერე უესრად აღმოკვნეს წამოიძახა, დანო და ძმანო ჩემნო. ვიშ სირცხვილო დედა კაცისა, აჰ დანო, დანო, კენტო, მამა, ჩემო მშობელო, აჰ დანო, როგორ იმ ბნელ ღამეს, იმ ქარიშხალში მაშ აღარ არის სიბრალული. და რას თქვა ეს ამ სწრაფლ მადლით სავსე ცრემლი მოსწყდა მის ციურ თვალთა და გულის კვნესა მიუყრუა. მერე გაბრუნდა. მომერიდა მე, რომ მარტო საენაღლა ცალკე. კენდი, სორეთ ვარსკვლავნი განაგებენ კაცისას, ვესათვარემ ერთისა და იგივე დედ მამისაგან, ეგრე სხვადასხვა ნაყოფი ვით გამოიღება. მას შემდეგ მასთან ლაპარაკი აღარ ქონია? აზნაური, აღარ მქონია. კენდი, რანგ ხელმწიფე მაშინ იქ იყო? აზნაური, არა, წინადვე წასულიყო. კენდი, მადლობელი ვარ. საწყალი ჩვენი მეფელირი ახლა დურშია. ჭკვაძე დრო მოდის, აგონდება, რაც დაგვემართა და კორდელიას ნახვაზე და დიდს უარზე დგას. აზნაური, ვითომ რათო? კენდი, სირცხვილითა ვერ ჩვენებია. აგონდება, რომ ას აუგულად იგი მოექცა, წევლით განდევნა, გადაკარგა უცხო ქვეყანა და ყველა წაართვა და იმ გულძაღლ ქალებს უბოძა ესე ყოველი ტვინში, იმას გესლს აწვეთებს და უმწვავესი სირცხვილითა უდაგავს გულსა. რცხვენის და თვისშვილს იგი ვეღარ დანახვებია. აზნაური, ვაი საწყალი. კენდი, რა შრებიან კორვან და ალბან? იმათი ჯარის ამბავი ხომ არ აიცირა? აზნაური, მე გავიგონე, რომ ისინი აქეთ მოდიან. კენდი, შენ ამას იქით ხელმწიფეს ლირსთან უნდა ახლდე. მე კი ჯერად ხანად თავსა ჩემსა ვერ გამოვიჩენ. როს გავიმხელ თავს, არ ინანებ ჩემს გაცნობასა. წამოწავიდეთ, წაგიყვანო ჩვენს ხელმწიფეს. გადია. მერმე უეცრად აღმოკვნესით წამოიძახა. აჰ დანო ჩემო, ვიშ სირცხვილო დედა კაცისა, აჰ დანო, დანო, კენტო, მამა, ჩემო მშობელო, აჰ დანო, როგორ იმ ბნელ ღამეს, იმ ქარიშხალში მაშ აღარ არის სიბრალული. და რას თქვა ესა სწრაფლ მადლით სავსე ცრემლი მოსწყდა მის ციურ თვალთა და გულის კვნესა მიუყრუა. მერე გაბრუნდა.
მომერი და მე რომ მარტო საერთოდ ცალკე კენტი სწორედ ვარსკვლავნი განაგებენ კაცისა სვესა თვალემ ერთისა და იგივე დედმამისა განეგრეს სხვა და სხვა ნაყოფივით გამოიღება მას შემდეგ მას ლაპარაკი აღარ ქონია აზნაური აღარ მქონია კენტი ფრანკთ ხელმწიფე მაშინ იქ იყო აზნაური არა წინათვე წასულიყო კენტი მადლობელი ვარ საწყალი ჩვენი მეფელირი ეხლა დურშია კვაზედ რომ მოდის აგონდება რაც დაგვემართა და კორდელიას ნახვაზე და დიდ სუარზე და დგას აზნაური უთომ რათაო კენტი სირცხვილით აღარ ჩვენებია აგონდება რომ აუგულად მას იგი მოექცა წყევლით განდევნა გადაკარგა უცხო ქვეყნა და ყველა წაართვა და იმ გულძაღლ ქალებს უბოძა ესე ყოველი ტვინში იმას გეცლს ააწვეთებს და უმწვავესი სირცხვილით აუდაგავს გულსა რცხვენის და თვის შვილს იგი ვეღარ დანახვებია აზნაური ვა საცხანი კენტი რა შრებიან კორმამ და ალბამ იმათი ჯარის ამბავი ხომ არ აიცირა აზნაური მე გავიგონე რომ ისინი აქეთ მოდიან კენტი შენ ამას იქით ხელმწიფეს ლირს თან უნდა ახლდე მე კი ჯერხანა თავსა ჩემსა ვერ გამოვიჩენ როსკავამ ხელ თავსა არ ინანებ ჩემს გაცნობასა წამწავიდეთ წაგიყვანო ჩვენს ხელმწიფეს და იგივე ბანაკი სანახავი კარშია შემოდიან კორდელია ექიმი და ჯარისკაც კორდელი იგი ყოფილა სწორედ იგი უნახავთ გაგიჟებული დარბის თურმე ვით ხელვა ზღვისა დარბის და მღერის მაღალი სხმით ყვირის იძახის მოუკრეფია ბალახები მინდვრის ყვავილნი ჭინჭარი მდოგვის ხამბალახა ჟოლო ჟიო ტიოტა ყაყაჩო და სხვა ღვარძლ ბალახნი ყანის მჩაგრავნი და ყოველი ეს გვირგვინსავით ჩაუცნობს თმაში ხლავ გაგზავნეთ მთელი დასთა ჯარისკაცთა მინდვრები ყველგან დაიარონ ყველგან მონახონ და ნახვისუმალ მოიყვანონ იგი ჩემთანა მეტაკი ძალუც კი კაცთა ცოდნას მეცნიერებას რომ შერყეული მის გონება კვლავ აღადგინოს ოღონდ განკურნოს იგი ვინმე მოღონდეგ შეძლოს და თუნდ ყოველფერს მას დაუთმობრის პატრონიცვა ექიმი არის ხელმწიფევ განკურნების ღონისძიება ძილია თელის ბუნებისა ძიძა კურნალი და გაფრთხობია იგი იმას მაგრამ ხელთა გვაქვს მრავალი ღონე რომ თვით ტანჯვას სილი მოუგვაროთ კორდელია ნეტარა ძალი და მადლი აქვს ცას და ქვეყანას ჯერად კაცთაგან არ ცნობილი არ გამოცდილი ერთად შეიკრბენ მე ჩემთაც რემთ ზედ ვაწვიმებდი ვიდრე ყვავილსა სამკურნალოს გამოიღებდნენ რომ საყვარელი მამა ჩემი მით გამეკურნა დადით მონახეთ რომ თავისთავად სულ ხელმძღვანელსა არ აუტეხოს რა მუსაზღვრო უგუნურებით ჩემოდი შიგრიგი ჯარი დაძრულა ბრიტანიის აქეთ მოდის ჩემო ხელმწიფე კორდელია ეგ წინათვე შეტყობილი მაქვს ჩვენც მზადა ვარ დაველით იმათ მამა ჩემო ой шобело саყვარელო შენ თვის ვიბრძვი მე ხელმწიფემ ჩემანება დამრთო შენ დასაშველად მე ცრემლით ხვეწნით მოვაბეზრე მას თავი ჩემი არა სახელის გათქმის ნდობა ბრძოლად გვიწევს ჩვენ არამედ წმინდა სიყვარული და სამართალი მოხუცებულის მამის ჩემის შვილთა წინაშე ნეტა როს ვნახავ და იმის ხმას როს გავიგონ ოთახი გლოსტერის ციხე დარბაზში
შემოდი არეგანა და ოსვალდი. რეგანა. რა შრება ჩემი სიძიჯარი? დაიძრა თუ არ? ოსვალდი. დიახ, დაიძრა. რეგანა. ჩემი სიძეც თვითონ ჯარშია? ოსვალდი. დიახ, ბატონო. ძლივობით გაბედა ეგ მან ბაშკაცობაში იმათ თქვენი და სჯობნებია. რეგანა. ედმუნდს და ალბანს ლაპარაკი სახლში რა მქონდათ? ოსვალდი. არა ქონიათ. რეგანა. რა წერ წიგნსა ჩემი და ედმუნდს? ნეტ არას ნიშნავს ეგე წიგნი? ოსვალდი. რა მოგახსენოთ? რეგანა. აქედამ ედმუნდ გაეშურა მძიმე საქმისთვის. ჩვენ დიდად შევწდით, რომ გლოსტერი თვალებ დათხრილი არ მოვაკვდინე და ცოცხალი წავიდა ჩვენგან. ასაც სამივა ყველას გულსა ჩვენზე დაღუმღვრებს. ვეჭვ ედმუნდ მისთვის წავიდა, რომ ბოლო მოუღოს და განაშოროს უსინათლო სიცოცხლე იგი. გონი ამასთან საფრანგეთის ჯარსაც დაზვერავს. ოსვალდი. მე ეხლა უნდა გამოუდგე გრაფსა ედმუნდსა და ეს წერილი ჩავაბარო. რეგანა. რა სიშურები? დღეს აქ იყავი. ჩვენი ჯარი სხვალდილით გადის და იმას გახდებ თვარე გზებზე დიდი შიშია. ოსვალდი. არ შემიძლიან ქალბატონო აქ დაყოვნება. რაც მიბძანეს მე მოვალე ვარ სწრაფლა ღვასრულო. რეგანა. ნეტა წერილი რა თუნთოდა? თუ საქმე ქონდა დაგაბარებდა და შენც ედმუნდს პირად ეტყოდი. მაგრამ ინიც იქნება აქ სხვა ამბავია. მე შენ ბედს შეყრი, თუ მაგ წერილს ხელში ჩაბიგდებ. ოსვალდი. უწინამც მე თავს. რეგანა. კარგი ერთი. ანა არ ვიცი, რომ შენს ქალ ბატონს თავის ქმარი ვერაფრად უყვარს? მე ყველა ვიცი. რას ეშმაკო, ვითომ რას მალავ? ამ ბოლო დროსა, როს ჩემი და აქ ჩვენთან იყო თვალნი, იმრიგად უცნაურად მიაპყრა ედმუნდს, რომ არათქმული ითქვა იმით, მაგრამ რას ვამბობ? ამონჩავანი მათი შენ ხარ, შენ უკეთიცი. ოსვალდი. მე, ქალბატონო? რეგანა. რა კი ვამბობ, ალბათ ცოდნია. ტყუილი ღაა გამა, ლომაშ გამიგონე. ქმარი აღარ მყავს. ქვრივი ვარ და თავისუფალი. მე და ედმუნდი გავენდებით ერთმანეთს კიდეც. ჩემგან ქმრის შერთვა უფრო ჭკვაში მოსასვლელია. გესმის თუ არა? რაც ვერავს თქვი, შენ თვითონ მიხვდი. ედმუნდ რომ ნახო, მიეციბ მას ეს წერილიცა. და თუ ჩემს დასთან შენ გამამხელ, ეზეც ურჩივე, რომ ნუ სულელობს, თუ რამ უნდა ჯერ მოიფიქროს. ეხლა წაბწანდი. თუ შეხვდა შენი ბრმამ უხანაც, გაიხსენე, რომ იმის მკვლელსა ჯილდო მოელის. ოსვალდი. მეტაკი შევხვდე, ქალბატონო, და მაშინ ცნობდი თვისი ერთგული მსახურიც ვარ. რეგანა. კარგი, მშვიდობით. გადიან. მინდორი დუვრის სიახლოვეს. შემოდიან გლოსტერი და ედგარი. ედგარი გლეხის დანიშნულია. გლოსტერი. ნეტაკლდის წვერზე დროდი სავალთ? ედგარი. აკიავდი ვართ. ხედავ? აღმართზეც სიარულით რა ჯაფა მოგდის? გლოსტერი. მე კი მგონია, რომ ისევ ის ვაკე გზა არის. ედგარი. უზარმაზარი აღმართია, ზღვის ხმარ გესმის? გლოსტერი. საკვირველია, როდი მესმის? ედგარი. ჩანს გულის ყური თვალთა ტკივილის სიმწავითა დაყრუებია. გლოსტერი. შესაძლო არის. აი ხმასაც შენსას ვეღარ ვცნობ, თითქო ხმაცა და ლაპარაკიც გამოგცვლიაო. ედგარი. ძლიერ სტყობდები. მე რაც ვიყავ, ისე ვისავარ.
ოღონდ ეს კი ატანსაცმელი გამოვიცვალე კლოსტერი. მე მაინც ვიტყვი, ლაპარაკი ახლა სულ სხვა გაქვს. ედგარ. აჰა, ავედით. კლდის წვერზე ვარ. ფრთხილად იყავი. სიმაღლეა. თაუბრუ მეს ხმის ძირს რომ უყურებ, კლდის ნახევარი სიმაღლეზეთ, ყვავნი ფრინავენ და მაინც კიდევ ბუზანკალის ოდნად მოჩანან. მათ სისტრებ კაცი დაგიდულა კლდისა ფლატეზე და ზღვის კამას კრებს. დიდი თავის გამეტება, რა პატარად ჩანს? კაცის თავის ოდენიღა. აგერ ზღვის პირას მებადურებს აქედან ხედავ. თითქო თაგვები დადიან და დაფუსფუსებენ. აგერ ზღვაში დგას დიდი გემი ღუზით დაბმული. დიდია, მაგრამ აქედან ჩანს პატარა ნავად. და თვითონ ნავი თითქო რაღაც ნაფოტიაო, ასე რომ კაცის თვალსა ვერც კი გაურჩევია. ისე მაღლა ვართ, რომ კლდეზე და ზღვისა შხაპუნი ჩვენ არც კი გვესმის. საშინელი სანახავია. თვალს მოვაშორებ, თორე ლამის თვალი ამებას თავბრუ დამესხას და აქედან გადავიჩეხო. გლოსტერი. მაშ შენს ადგილას დამახენი. ედგარი. მომეცი ხელი. აი აქ დადეკ. კლდის პირამდე ერთი ბიჯია. ცის ქვეშეთიც რომ მომცენ, მაგ ბიჯს მე წინ არ წავდგამ. კლუსტერი. ეხლა კი ხელი გამიშვი. მე. აი ზმობილო ერთი სხვა ქისაც. შიგისაცა განს აიპოვი, რომ შენის თანაღარებისთვის დიდი ლუკმა. წადი და ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროსე. წადი მშვიდობი და მეც მოგზადა მილოცე. ფეხისა შენის ხმაურობით მე დამაჯერე, რომ შენ აქედან სწორად წახო. ედგარ. მერთმა ბატონო მშვიდობა მოგცეთ. ფეხსა ბაკუნებს ვითომ წმიდის. გლოსტერი. ღმერთმა მოგცეს შენს, ჩემო ძმაო. ედგარ. თავისთავად. სხვას რას ვიქმოთ? დამწვალებულს და უსასოს როგორც მოვექეც, მარტო იმით თუ გადავარჩე. გლოსტერი. ეჰა, ღვთაებავ, ამ უწყალოს ქვეყანას მე ვთმობ და შენს წინაშე უდრწმინველა და მოთმინებით ჩემი სიკვდილით მე თვითონ ვკვეთ ჩემს დიაც ტანჯვას. ამ ტანჯვის ზიდვა რომ ჩემთვისაც შესაძლო იყოს თქვენს უცვალებელს ნებას, მე არ გადვუდგებოდი და მოვითმენდი მადრომდე, ვიდრემდე ნამწვი ჩემის ტანჯულის სიცოცხლისა თვით ჩაქრებოდა. ამას კი გთხოვ შენ. თუ ედგარი ცოცხალი არის, მე ოხეყავი დააკურთხე. მშვიდობით, ძმაო. გადასავარდნელად ისკუპებს და იქო კი დაეცემა. ედგარი. დახე, არ ხუმრო. გადიჩეხე, მაშ მშვიდობითა. მიკვირ სიცოცხლის დღეებს კაცი რაღად იპარავს, როსთვით სიცოცხლე უმისოთაც დღეთმპარავია. საცა უნდოდა რომ მართლა ეგ დაცემულიყო, ეხლა ხომ ნდომა აღარაფრის არ ექმნებოდა. რაო, ძმობილო, შეგ ჩასული კიდევ თუ არა? ერთი ხმა გამე, კარგო კაცო, რა დაგემართა? თავისთავად. ეგნებ კიდეც მართლა მოკვდა. არა. მობრუნდა. გლოსტერი. რა დაგემართა? ახარი ტყვი? გლოსტერი. თავი მანებე. ნამეხსენ ძმაო სიკვდილს მინა მივცენე თავი. ედგარი. რისა განახარ შენ შექმილი? როგორ გაუძელ? შენ ან ქარი ხარ, ან ბუმბული, ან აბლაბუდა. იმ სიმაღლიდან გადმოეშვი, კიდევ ცოცხალი ხარ. შენ უნდა ისე გამსკდარიყავ, როგორც რომ კვერცხი და კიდევ ფეთქავ. მიკვირს ეგრე როგორ გადარჩ? კანით ზედ შეგრჩა, არც ისხლი გდის და ხმასაც იღებ და როგორც გატყობნ არაფერი დაგშავებია. ასეთი დიდი სიმაღლიდან წამოხვედი შენ,
რომ ათიან ზაგადა აბა ვერას წუთებოდა. საკვირველია. როგორ მოხდა ერთი მიამბე? გლოსტერი. განამართლა კი ჩამოვარდი? ედგარი. რაო, მართლაო? რაცო? არგეს მის თავდაყირა წამოხოლმეთქი აგერ შეხედე. იმფრიალო კლდის წვერი დამა. ერთი შეხედე და თვით ტოროლის ზარიანი ხმას იმ სიმაღლიდან აქ ჩვენამდინ ვერ ჩამოაღწევს. შეხედე მეთქი. გლოსტერი. რით შევხედო? თვალნი აღარ მაქვს. ნუ თუ ტანჯულის სიკვდილსაც ვერ ღირსებია. მსხვერპლის ნუგეში მარტო ერთი სიკვდილიღაა. მსხვერპლითვის მტარვალს მით უუქმებს ნებისყოფასა და იმ წადილს, რომ ხანგრძლივს ტანჯოს ფუჭად უტარებს დღეს ეს ნუგეშიც. მომკლებია. ედგარი. აბა წამოდეკ. ხელი მომეც. ჰა, ადეკ, წამოიწია. როგორ ხა? ფეხთმა გრა ხარ? არა გტკი ვარა? გლოსტერი, არა მიჭირს რა, კარგათა ვარ. ედგარი. აბა, როგორ გადარჩი? გვერდით ვინ გედგა იმ კლდის წვერზე? რაღაც სხვანაირ სულიერად მეჩვენებოდა. გლოსტერი. ვიღაც ღატაკი უბედური მთხოვარი იყო. ედგარი. აქედან კაც რომ დაენახა ურასა გვანდა. თვალი ეჭყიდა როგორც ორი გაფსილი მთვარე. 1000 მეტი ცხვირი ქონდა და თავზე დრქები ზღვის ტალღასავით ერეოდნენ, ეკლაკნებოდნენ. ეშმაკი იყო და მიჯერეს სწორედ ეშმაკი. ღმერთს დაუმადლე რომ აქ საფრთხეს გადაგარჩინა. თუ ღმერთი არა, სხვა ვერავინ გადაგარჩენდა. რაც კაცსა უმძიმს ის ღვთისათვის ადვილი არის. გლოსტერი. ეხლა კი მივხვდი და ვსან, რამაც მეამიყოლა. რა გიეგრე ამას იქით ჩემს ტანჯვას ვზიდა ვიმდრომდე, ვიდრე თვით არ იტყვის. ეხლა გეყოფა კმარა, მოკვდი და საუკუნოდ განისვენეო. თურმე ეშმაკი არ ყოფილა. კაცი მეგონა. მისთვისაც ხშირად ახსენებდა ეშმაკის სახელს. მან ამიყოლა და მაყენა იმ კლდის წვერზე. ედგარი. ბეც დაუწყნარდი, ბეც დახყევი. ეს ვიღა არის? შემოდის ლირი. ყვავილებით უცნაურად მორთული. კაცის საღიჭკვა თავის პატრონს ეგრე არ მორთავს. ლირი. ხელმწიფე მე ვარ. ფულის მოჭრა მარტო მეძალბის. ამ ჩემს უფლებას ისინი ვერ შეეხებია. ედგარი. თავისთავად. ვაი, რარეგად გულს მიწყლავს მე ეს სანახავი. ლირი. ამ სახით ბუნება ხელოვნებაზე მაღლა მდგარა. ჯარი რომ მომიგროვე გასამრჯელო წაიღე და აჰა, ფული. ის სულელი ის ეპყრობა თავის მშვილდისას როგორ ჩიტების საფრთხულს. ფეიქრის ადლი მაინც მომეცით. აგერ ხედა? თაგვია. ნელა, ნელა, დამაცათ მე მაგას მოხარშულის ყველის ნაჭრით მოვიტყუებ და დავიჯერ. აგერ ჩემი რკინის ხელჯაგვი. თუნდა ბუმბერაზის ხელს დაატოლეთ. მომეცით მე აქ საომარი ნაჯახი. ხედავთ, ჩიტი რამ არ დადგა ფრინდა? ნიშანში მიდის, ნიშანში. ოუ, ნიშნად რას მეტყვი? ედგარი. თავშავასა. ლირი. მაშ გაიარე. გლოსტერი. ეგ როგორღაც მეცნობა. ლირი. დახე. გონერილას თეთრი წვერი გამოსვლია. როგორც გოშია ზაღლს ისინი მიალერსებდნენ, თავზეთ ხელს მისვამდნენ ისინი, მარწმუნებდნენ შენ ჭაღარა წვერი გაქვს. მაშინ მე შავი წვერიც არა მქონია. ყოველ სიტყვაზე ხოსაც მეუბნებოდნენ და არასაც. ჰო და არა ვერაფერი სიტყვა ყოფილა.
როცა წვიმამ თავით ფეხამდე გამწუწა, როცა ციუმმა ქარმა კბილი კბილს მაცემინა, როცა ქუხილი ჩემ ბრძანებას არ დაემორჩილა, მაშინ გავიგე, მაშინ გავიგე იმათი გემო და მაშინ მიხვდირანიც არიან და მე კარგონ. ვერაფერი სიტყვის პატრონი ყოფილან, ისინი მეუმნებოდნენ ყოვლა ძლიერი ხაროს, ტყუიან. ციება ჩემზე ძლიერი ყოფილა. გლოსტერი. Сорет нацнуби хмамес мисмен уту мефеа лири мефе вар мефе сорет мефет თავით ფეხებამდე როცა царп შეკრულს მხედავს ერინახე როგორ თრთის მე შეუნდე და სიკვდილით აღარფს ჯიამ კაც რა დაშავა იმრუშაო არა არ მოკლამ მრუშობისათვის კაცი როგორ მოიკვდინების აგერ ჩიტიც, აგერ მწერიც ოქროს ფრთოსანი. აქავ ჩემ თვალწინც ცოდვილობენ, მეძავმრუშობენ. მე იხაროს ქვეყანაზე მეძავმრუშობამ. აი, გლოსტერის შვილი ედმუნდ ხომბუში არის. უკანონოა. მაგრამ мама მას უფრო უყვარს, ვიდრე ჩემთა ქალთ. კანონიერს ლოგინზეთ შექმნილთ. მას მეძავობამ ფთა გაშალოს. ეჯარი მინდა. ვერა ხედავ ამ პრანჭია ქალს. თითქო თოვლია. ისეთი ცივი ღიმილით რთის იმის ტუჩებზეთ. იგი წმინანობს. ტრფიალისა სიტყვის არცხვენის და ვნების ამშლელ სიტყვაზე და ცხვირ ზევით იწევს. მაგრამ აბა შენება მიეც. ნახავ რა სიზავს. მაშინ თვით ძაღლის და ულაყის ცხენის ხურვებას მის თავგასული მსუნაგობა გადააჭარბებს. ცხენქალა არის. წელზებოდამ ქალია ეგა და წელ ქვემოთ კი ცხენი არის. ერთი შეხედე, რაც წელზები დაქვს, ყოველივე ღვთაებრივია და რაც წელქვევით. სულ ყოველი ეშმაკეული. წელქვევით სიბნელეთია, ჯოჯოხეთია, გოგირდის ორმოა, დუღს, წყარს, ფუ, ფუ. ფუ, მომეცი ექიმო ერთი დრამი მუშკამბარი, ჩემს გონებას ეს მყრალი სუნი მოვაშორო, აჰა ფულიც. გლოსტერი. ხელი მიბოძე, ხელმწიფეო, მინდა გემთხვია. ლირი. ჯერედ გავიწმენთ, თუ არა მძოვრის სუნით მიყარს ის. გლოსტერი. აჰა, ბუნების აღნაგის ან გრეული ნაშთი. ესე დიადი ქვეყანაცა ეგრედ გაცვდება და არარა და შეიქმნება. ის. ხელმწიფე, ცნობთ მე? ლირი. მე შენი თვალები ძალიან კარგად მახსოვან. რატომ ეგ რეალმა ცერად მიყურებ? რაც უნდა ეცადო ბრმაო კუპიდონო, მე შენ არ შეგიყვარებ. აბა ეს გამოწვევის ბარათი წაიკითხე. თვალი დააკვირვე და შემიტყვები სიხელია. გლოსტერი. ყოველიასო მაგბარათის მზედრომ გადიქცეს, მაინც მაგათ ჩიმე ვერცერცსა ვერ გავარჩევდი. ედგარი. სხვას რომ ეთქვა ეს, რასაც ვხედავ, მე არ ვირწმენდი. მაგრამ თვით ვხედავ. ეგ მაჯერებს და მიკლავს გულსა. ლირი. წაიკითხე. გლოსტერი. რით, ბატონო, თვალთაბუდითა. ლირი. აჰა, შენ ეგრე ყოფილხარ. თვალში სინათლე მოკლებია და ქისაში ფული. თუმცა თვალებს მძიმე საქმე მოსვლიათ, მაგრამ ქისა კი სუბუქად დაგჩენია. მაინდამაინც შენ ხედავ ამ ქვეყნის უკუღმართობას? გლოსტერი. გრძნობიერებით ხედავ. ლირი. ვიდამ შეშლილ ხარ თუ? ქვეყნის უკუღმართობა უთვალობითაც დაინახება. თუ თვალი არ გაქვს, ყურით უყურე. აბა უყურე, საჯული საცოდავ ქურც რარი გადასტუქსავს. ეს იგი დარჩეს და აბა ერთი მეორის ადგილას დასვი. მაშინ თუ კაცი ხარ, გამოიცნობ, რომელია მათში მსაჯული და რომელი ქურდი. გინახავს გლეხკაცის ძაღლი, როგორ მივარდება ხოლმე, მთხოვ არასა?
ლოსტერი მინახავს ბატონო ლირი ისიც გენახება ძაღც როგორ გაექცევა ხოლმე ის საცოდავი მაშინ გინახავს დიადი მაგალითი უფლებისა ძაღლი თავის ადგილას უფლებაა და უფლებას კაცი უნდა ემორჩილებოდეს ჯალათო ხელი სისხ შესრული შეიკავე შენ ამა ტანტალა როსკიპ დიაც ტყავს რისთვისაზრო ტყავ გასაზრობი თვითონ შენ ხარ შენ თვითონ მზად ხარ შენის ძაღლური საწადელი წახცა სრულებლად მას აქნევინო ის რისთვისაც შენ ახლა მას ხებ აგერა ბოვახში აღჩობს ფლიცსა და მატყუარსა მცირე რამ ცოდვა კაც ზონძებ ქვეშ თვალში ეცემა და ფარჩის ქვეშ კი ყოველივე დაფარულია ოღონდ ოქროთი დაფერე შენ დანაშაული და თვით ლახვარი სიმართლისაზეთ შენ სხვრევა ზონძში ხვეულს კი პიგმეოსის ჩალაცგან გმირავს არავინ არის დამნაშავე ქვეყანაზე და არავინ არის ბრალეული არა არავინ მათი მოსარჩლე მე ვარ მეთქი ეს დაიხსონე ყოველს ბრანდებელს ჩემის ხელით პირში ბურთს ჩავჭრი მინის თვალები იყიდები და ჩაისხი შენ დავით გამოცდილ პოლიტიკოს შეეფერება მაინც თქვი ხედავ თუნ ვერაფერს ვერა ხედავდე ეხლა კი ეხლა ფეხსაცმელი გამხარებით მე გასწიეთ რაღა აგრა გასწით ო ეგრე ეგრე ედგარი თავისთან აჰა სიბძნე და უქმი სიტყვა ერთად რეული აჰა გონება სიში მაგეში ვითამზე ჩრდილში ლირი თუ ქსურს იგლობო დაიტირო შენ ბედი ჩემი აჰა გათხოვებ თვალთა ჩემთა იმით იტირე კარგად გიცნობ შენ შენ სახელად გლოსტერი ქვიან უნდა ითემინო ტირილი თავიბადებით ჩვენ შენ თვითონ იცი პირველ ჟამს როს ჰაერსა ვყლაპავთ ვღავით და ვტირით ყური მიგდე მოძღვრებას კეთყვი გლოსტერი ვაი ამ შავის დღისა და მსრეს ლირი როს ვიბადებით ვსტირით რომ სულელთ თამაშია კაცთა ცხოვრება და გინდა თუ არ უნდა ჩავძგეთ და ვიტრიალოთ ეს კუდი მოგწო უფრო კარგი ხერხი იქნება რომ ერთი ჯოგი ცხენი ნაბდით დავაჭედინო იმას გამოვცდი ჩემ სიძებს მივეპარები მაშინ მშვიდობით ჟლიტე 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 და ჟლიტე შემოდიან ასნაური და სხვა მსახური აკაბზანებულა ნუ გაუშვებთ ხელი მოსჭიდეთ ხელმწიფევ თქვენი სასურველის ქალის ბძანებით ლირი არავინ მშველის მაშ გათავდა ტყვედ დავრჩი ამათ ბედისაგან მუდამ მე მასხარათ აგდებულ ვიყავ მე კარგად უნდა მომიაროთ სახსნელს მიიღებთ ექიბიც მიჭირს თავში დამჭრეს ტვინში წყლული მაქვს აზნაური ხელმწიფევ რაც კი საჭიროა თქვენთვის მზად გახვალ ლირი მარტო დამაგდეს ეს რა მიყვეს არავინ მშველის მომგვარი ყოფ ადამიანს იმდენ ცრემ სადენს რომ კაცის თვალსა ვეძად გახდის და კაც მარილად იმდენ ცრემ სადენს რომ ტრიანს გზას სარწყავად ეყოს აზნაური ჩემო ხელმწიფევ ლირი მე მოუკვდები როგორც ვაშკაცი როგორც სასიძო თავმომწონე მელხენა მართებს მე ხელმწიფე ვარ ეგ თქვენ უნდა კარგად იცოდეთ აზნაური დია ხელმწიფე ბრძანდები თქვენ ჩვენ ყმანი თქვენნი ლირი რაბა სიცოცხლესა მაგაშია თუ დაჭერა გინდათ ჯერ უნდა გამოუდგეთ დაიჭი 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 გაიქცევა და მსახური გამოუდგებიან აზნაური ამ საცოდავის ყოფაში არამც თუ მეფე უკანასკნელი მონაც იყოს საბრალისია მაგრამ ნუგეშად ერთი ქალი შენ დაგშტენია რაც ორმა შენმა ქალმა სცოდა მამაშვილობას
ამერთის შენის ქალის მადლი დაძლევს და იხსნის. ედგარი. გამარჯობა თქვენ. ასნაური, გაგიმარჯოს. საქმე გაქვს რამე? ედგარი. ერთი მიბრძანე ეს ომის ხმა მართალი არის? ასნაური. რომ მართალია ყველა მიცის ვისაც ყური აქვს. ედგარი. თუ არ გწყინთ ესეც მიბძანებით. მტერი ახლოა? აზნაური. აქ ახლომახლო თურმეაო და საცა არის მის მეწინავე ჯარი ჩვენს ჯარს წინ შეეყრება. ედგარი. გმადლობ ბატონო. ეგ მინდოდა მარტო შემეტყო. აზნაური. თუმც დედოფალი აქ დაბრკოლდა საქმის საგამო, მაგრამ ჯარი კი გაისტუმრა. ედგარი. კიდევაც გმადლობ. აზნაური გადის. გლოსტერი. აც. სული ჩები თქვენ ხელთ იყოს. ღმერთნო მაღალნო მხოლოდ მათ სტურის მათ სტურება მათ სილეთ მე რათა არ მოუკვდე ვიდრე თქვენი ნება არ იყოს. ედგარი. ეგ ლოცვა შენი ბერო კაცო კარგი ლოცვაა. გლოსტერი. მეტა ვიცოდე ვინახარ შენ ჩემო ძმობილო. ედგარი. მე ვარ ღარიბი ბედისაგან დამდაბლებული. ეგან მისდია ბევრი ტანჯვა გამომივლი ასე რომ გულსა სიბრალულით მივსებს სხვის ტანჯვაც. მომიცხერ. მე შენ ბინასადმე აგიჩენ. გლოსტერი. მადლობელი ვარ, მადლობელი ჩემო ძმობილო. ღმერთი გადაგიხდის მაგციკეთის სამაგიეროს. შემოდის ოსვალდი. კაი ბედს შევხვდი. ჯილდო ეხლა ჩემი იქნება. ეგლო რუციანი თავი შენი ღმერთ შეუქმნიათ, რომ ზე აღწევის საფეხურად ჩემს ბედს გაუხდეს. შებებრუცანა მუხანათო. აჰა მოვიდა შენი სიცოცხლის აღსასრული ღმერთ შევედრე. გლოსტერი. მოკლაქ სურს ჩემი? ჩქარა მომკალ და გამათავე. ედგარი ოსვალს წინ გადუდგება. ოსვალდი. რას ჩადიმხეცო? როგორ ბედავ რომ ხელსაფარე მა მუხანაცა საქვეყნო და გამოცხადებულს? ამეცა თორე მაგის დღეს არ შენს დაგაყენებ. გაუში ხელი. გეღურება ჩემი თუ არა? ედგარი. ნუ გამიწყრები კი შენი ჭირი მე და მე ამას თავს ვერ დავანებებ. ოსვალდი. იქით დაიკარგე მეთქი შეუმსგავსო თორე აქავე სულს გაგაფრთხობინებ. ედგარი. ერთი თუ ღმერთი გწამს მოფშორდი და შენს გზაზე წადი. რა გინდა ამ საწყალის კაცისაგან გზაზე რას გაეხიდე? დე თავისთვის გაიაროს. ვითომრო მე მუქრები რას მე მუქრები? ყველა მაგის თანამ უქარაზე დრო მე გული გამეხეთქა? აქამდე ხომ მათას ჯერ დამიწებულიც ვიქნებოდი. თავი დაანებე მეთქი ამ ბებერკაც თორემ მე ვიცი აი ამ კომბალს ხომ ხედავ. თუ ერთი თავისებურა დატრიალ და მაშინ გამოჩნდება. ეს უფრო მაგარია თუ შენი უხეირო გოგრა. მე ხომ ხედავ ბევრი მიდებმოდება არ ვიცი რაც გულში მაქ. იმას პირდაპირ გეუბნები. ოსვალდი. დაიკარგე იქით მეთქი შენ ნეხვის გუდავ. ედგარი. ფიჯოს? შენ როგორ რაღაც ზურგი აქავები არახან ეგრეა მომწანდი. რატომ ეგრე შემომიტივე? გონია შეგიშინდე თუ? ერთმანეთს ეტაკებია. ედგარი მოერევა და წააქცევს. ოსვალდი. რა კი არ მომკლა ამ უმსგავსო? რა კი ეგრეა? ჰა ეს ქისა არ ამზადავ. კარგად დამარხე და თუ გინდა ბედს შეეყაროს ეს წიგნები მაქვს. წაიღე და გრაფს გლოსტერისას ედმუნდს გადაეც. იმას იპოვი ბრიტანიის ჯარის ბანაკში. რაც სულ დროს კვდები ეს ოხერში. კვდება. ედგარი. კარგად გიცნობ შენ. გულდადებული იყავ ყოველ საძაგლობაზეთ. იმოდნად ეყამე ქალბატონის შენისა ბიწსა რაოდენადაც თვითონ ბიწსა ეგე უნდოდა. გლოსტერი. მოკვდაე კაცი?
ედგარი. აქ დაჯექი და შეისვენე. მე კი ჯიბებს დაუჩხრეკავ, წიგნებს უპოვი, იქნება მართლა მე რაშიმე გამოვიყენო. დიახ, მოკვდა ეგ და მე მარტო იმასაც უხვარ, რომ ჩემის ხელით მოკვდა იგი და არა სხვისით. ერთი გავსინჯოთ? ახსნათ ლუკი. რა დროს რედია? კაცი მტრის აზრის შესატყობრად მის გულსაც გასჭრის და რომ ქაღალდი მისი გახსნას ვინ უკიჟინებს? კითხულობს. გახსოვდეს ჩვენი ერთმანეთის სახთქმა და ფიცი. შენ ადვილად იპოვი შემთხვევას, რომ იმერთ სულიერს ბოლო მოუღო. ოღონ სურვილი შენი იყოს, თორემ დრო და ადგილი ბევრია. თუ ის ცოცხალი დაბრუნდა, ყოველივე ჩვენი დაწყობილება ამაო ჩაივლის, მაშინ მეტყვევარ და იმისი საწოლის საპყრობილია ჩემი. და მიხსენ იმას საპყრობილის საძაგელის ბუღისაგან და შენს გასამბრჯელოდ იმისი ადგილი და ის საკუთრე. შენ სოლი. მე დავიშენეს ამისი თქმა და შენი ერთგული გონერილო. აჰა, დედაკაცო, უსაზღვრელი თავგასულობა. პატიოსანის ქმრის უნდა თურმე სიკვდილი და მის მაგიერ შემოვა ვისი? ჩემისაც მისა. შეკაცის მკვლელო და მეძავ მრუშეთ ხელის შემწყობო. აქვე დაგმარხავ აქ. ქვიშაში ჩავფლავ შენს ლეშსა. ამ წერილით კი თავის დროზე მე გავაკვირებ თავარს ალბანსა, რომელც ცოლი სიკვდილს უპირებს. მას რომ ვამბობ, მაგ ყოველს შენს არამზადობას არ ამგონია გამეწყრეს მშენის მოკვლისთვის. გლოსტერი, მეფე ჭკუიდან შეიშალა. რარი გაჯიქდა, რარი გაკერპდა დაწყევლილი ჩემი გონება. მით უფრო ვიწვი, რომ გრძნობ და ვცნობ ჩემს დია ტანჯვას. ნეტავი მეცამისებრ ჭკვიდამ შევშლილიყავი, რომ ვაიტყოფა ჩემი აზრად, მე ვერ ამეღო და ჩემს ვაებას არ ქონოდა თვითცნობა თვის. ედგარი, მომეცი ხელი, ნაღარის რაღაც ხმა მესმის, ჩქარა წავიდეთ, ბინა უნდა გეშოვოს სადმე. საფრანგეთის ბანაკი. სანახავი შიკარავშია. ლირი საწოლზე წევს. ექიმი, აზნაური და სხვა მხლებელი ნიდგანა. შემოდიან კორდელია და კენტი. კორდელია. კეთილო კენტო. როგორ ვიყო, არ ვიცი რა უქნა, რომ მაგ სიკეთეს მაგიერი გარდა გიხადო? ყველა ცოტაა შენის მადლის გადასახდელად, თვითონ სიცოცხლეც არ მეყოფა, რომ ვალი გიისღო. კენტი. რა კი სიკეთე დედოფალო დამინახეთ თქვენ? მე სასყიდელი ერთი ორად მიღებული მაქვს. რაც მაშინ მე ვთქვი, პირუთვნელი სიმართლე იყო. მაზად არც მეტი, არც ნაკლები, ბეწვის ოდენაც. კორდელია. ეგ ტანსაცმელი შენი ავთა დღეთა მაგონებს თხო სხვა ჩაიც. კენდი. დედოფალო, ნუ გამიცხრებით. ბრძანების თქვენი სახსრულება ჯერ მე არ ზავმის. ეხლა რომ იცნან, რაც დავაწყე, ფუჭად ჩამივლის. თვითონ თქვენც საკითხოთ, რომ ვით უცხო დრომდე მიგულოთ, როცა დრო მოვა გამხილების, მე მოგახსენებ. კორდელია. ნება შენია. ეგრე იყოს ჩვენ ერთგულო. ექიმს. როგორ ბრძანდება ეხლა მეფე? ექიმი. ძილშია კიდევ. კორდელია. მერთნო ყოველთა მოწყალენო, განუკურნეთ მას გაწმილებული სულის მისის დაკოდილება, აკოთებულნი გრძნობანი მას დაულაგებით და აღმიდგინეთ ბავშვად ქმილი ხნიერი მამა. ექიმ,
თუ ეხლანებას დამთავრდ თქვენ უდიდებულება უ გამოუღვიძებთ ხელმწიფესა ძილი იყო კორდელია შენინება როგორც იცი ისე მოიქეც თან კი აცვია ხელმწიფესა აზნაური დიახ ბატონო როცა ღრმა ძილში ბრძანდებოდა მაშინ შემოსვით ექიმი როს გაიღვიძებს ზედოფალო გვერდით ბრძანდებოდეთ მე გარწმუნებ თქვენ არის ფოთებს შვიდად იქნება კორდელია გვერდით ვეყოლები ბატონი ხარ ექიმი ახლა მობრძანდით მე მუსიკენი შემოდიან ცოტა ხმა მაღალი და უკარ კორდელია ჩემო მშობელი ნეტავი ძალმა კურნებისამ ჩემს ბაგეს მოსხოს ისეთი რამ რომ ამბორებამ ჩემთან განკურნოს და გაგიმთელოს ჩემი დებთაგან დაკოდილება კენტი მადლი შენს გამჩენს დედოფალო რომ ეგრეთი ხარ კორდელია სწორედ მამაც არ ყოფილიყავ მამა მშობელი ამ თეთრის თმისთვის მაინც უნდა პატივიეცათ განაიხსახე ძაფს ქარიშხალს უნდა ელახნა განა შენ უნდა განგეცადა ზათქი და გრგვინვა გულ გამწყრალის ცის გული და მა გამოჭექილი მაშინ როდესაც მეხთ კვეთება არღვევდა მიწას და საშინელთა ელვათ ხლართვა კაც თავზარს ცემდა ნუ თუ შენ მაშინ კარში უნდა დაშტენილიყავ ნუ თუ ეს ხელი მუზარად იქ ფარავდა მხოლოდ ვაი ბედისგან განწირულო მშობელო ჩემო ჩემის მტრის ძაღლსაც ჩემს მაკბენარს იმ ბრძვინავს ღამეს კარს გაუღებდი ჩემს კერასთან მივცემდი ბინას შენ კი საწყალო მამა ჩემო იძულებულ ყვეს უილაჯობით უბრალო ქოხს შეხიზნებოდი ღორებთან ერთად და გიჟებთან ღამე გეთია და ქვეშ ლეიბად გაგეშალა ჩალა და ამპალი ვიშ ვიშ რა გიყვეს ის მიკვირს მე ის მოუცებს რატომ ჭკვასთან შენ სიცოცხლეც არ დაკარგია? აგერ იღვიძებს. ხმა გაეც? ექიმი. ხელმწიფე ჩემო, უმჯობესია რომ თქვენ თვითონ მოახსენოთ. რამ? კორდელია. როგორ ბრძანდებით ახლა თქვენ უდიდებულება? ლირი. ეს რა მიყავით? საფლავიდან რა დამომიღეთ? შენ ნეტარებით ახსავს ეხარ, სულო ნეტარო. მე კი განსმულ ვარ ცეცხლოვან საურმის თვალზე და რომელს მდუღარაც რემსავადენ ტყუებრ გამწველსა. კორდელია. ბატონ ჩემო, ცნობ თუ არა? ლირი. დიაღაცაკ ცნობ. შენ ახარ სული უსხეულო. რაც გარდაცვლილ ხარ? კორდელია. ჯერ მას გონიებია არ დამჭდარა. კვლავ შორს ფრინავს. ექიმი. ჯერ ბურანშია. ცირეს ხანსაც ჯობს რომ უშორდეთ. ლირი. ანსად ვიყავი აქ ამომდე ან ეხლა სად ვარ? ის ამ შვენიერ დღისანათელს. ხომ არ ვტყუდები? სხვა რომ მენახა ჩემ ადგილას და ჩემს ყოფაში სიბრალული თო მოუკვდებოდი რა თქვა არ ვიცი განა ჩემია ეს ხელები ვერ დავიფიცა აბა გავსინჯოთ ტკივა დიახ კინძის თავი მჩხლეს მე დავიწოდე რა ვარ ანუ სიდან მოვედ კორდელია ბატონო ჩემო შემომხედე და ხელნი თქვენნი და სალოცად მომმართეთ მე ლირი მოხსიდრებს ნუ ინებებთ ლირი გევედრებიშე სასაცილოდ ნუ ამიგდებ მე ვარ უმწეო სულელი და უჭკო ბებერი 80 წელიწადს გადამწდარ ვარ და სწორედ რომ თქვა სრულ გონებაზე ვარ თუ არა ეგეც არ ვიცი ისე მგონია თითქო ქალი მე თქვენ გიცნობდეთ
თითქო როგორღაც ეს კაციცა მე მცნაურება გზაკვალს ეს მირებს ვერ მიმხვდარ ვარ ახლა სადავარ ტანისამოსი სულ სხვა მაგზეთ საიდა როგორ სადგავათია წუხანდელი ღამეც არ ვიცი მგი დამცინებთ ამას ვიტყვი თუ მე კაცი ვარ მგონი ეს ქალი ჩემი შვილი კორდელია კორდელია ვარ კორდელია ერი რაო სტირიშე მართლა რომ სტირი გევედრები ნუ ნუ იტირე თუ საწამლავის მოწდენ აქვს სურს მომეც დავლევ მე მე კარგად ვიცი მე შენ აღარ უნდა გიყვარდე შენს დებს მიზეზი არა ქონდა და შემიძულეს შენ კი ათასი მიზეზი გაქვს რა თქვა გამთქუნდა არა მიზეზი არა მაქვს რა ლირი სადავარ ახლა საფრანგეთში თუ კენდი თქვენ ბრძანდებით თქვენ სამეფოში ლირი ნუ ნუ დამცინე ექიმი დედოფალო მომილოცნია თქვენ თვითონ ხედავთ რომ სიშმაგემ გადააუარა მაგრამ ჯერ კიდევ საშიშია სიფრთხილე უნდა ნუ მოაგონებთ რაც მას ჭირნი გარდახდენია კარგი იქნება რომ მცირე ხანს გაასეინოთ წენას წაარიდოთ ვიდრე სულად ამშვიდებოდეს კორდელია ხომ არინებებთ ხელმწიფეო გასეირნებას ლირი შენთან დიახაც თხო დამითმოდა შემინდომე ხომ ხერო ბებერი და სულელი ვარ გადიან ლირი კორდელია ექიმი და მხლებელი ასნა განა მთავარი კონორმალისა მართლა მოუკლავთ კენტი სწორედ მოუკლავთ მერე მის ჯარს წინ ვერ მიუძღვის კენტი მე გავიგონე ედმუნდიო გლოსტერის ბურში აცნაური და ედგარი კი მისი შვილი კანონიერი ამბობენ ვითომთ კენტთან არის გერმანიაში კენტი ზოგი რას ამბობ ზოგი რას საჭორი ბევრია მაგის დრო ვის აქვს კარს მოგოდგეს ლამის მტრის ჯარი აზნაური ომი მოხდება ძლიერიც როგორც ეთყობა მრავალი სისხლიც დაიქცევა სავალ მშვიდობით კენტი ავა თუ კარგად გათავდება ჩემი თათბირი მას გამოაჩენს დღევანდელი ფიცხელი ომი გადის ბრიტანელი ჯარის ბანაკი დურის სიახლოვეს შემოდიან ედმუნდი რეგანა ასისტავნი ჯარისკაცნი და სხვანი და ნაღარები და ბაირაღები შემოდის ედმუნდ შემიწყეთ თავარს აზრი ხომ არ გამოუცვლია იქნება ვინმე სხვა ურჩია ის ღომსულ ტოკავს და რასაც სიტყვის ბოლოს ისევ თითვე იწუნებს ასისტავს რა აზრზე დადგას ეხლა იგი წადი შემიწყე რეგანა ალბათ ფათერაქს გარდაკიდა ჩემი დისკასი ედმუნდი მე შეგმგონია რეგან ჩემო ედმუნდ თქვენ კარგად იცით რომ ეს სიკეთე თქვენი მინდა ერთს რამე გითხავთ და იმედი მაქვს მართალს მეტყვით თხოვთ სწორად მითხრათ ჩემი და გიყვარ ედმუნდი ბატონ ყმურის სიყვარულითა რეგანა მაშ ჩემი სიძის გზაზეთ ფეხი ჯერ არ დაგიდგა
Edmundi. Magari ეჭვის შემოტანას როგორ კადრულობთ? Regana. მე კი მგონია რომ თქვენ მასთან ისე ახლო ხართ რომ მეტი აღარ შეიძლება. Edmundi. Არა ბატონო. მე სიტყვას გაძლევთ რომ ეგ ეჭვი ტყუილია. Regana. მე ის დიდად მძულს რა თქვენს გირჩევთ. შემოგლოსტერო. მოერიდეთ მას და გულიდან ამოიღებით. Edmundi. თქვენ იჭვინუ გაქვთ? აგერ? იგიც და მის მეუღლეც. შემოდიან ალბანი, გონერილი და ჯარისკაც. გონერილი თავისთავად. ოღონ ჩემმა და მე და ედმუნდ არ გაგვაშოროს და თუმ დღეს ომში გამარჯვება ჩვენ მტერს დარჩეს. ალბანი. შვიდობა თქვენი ნახვა ჩემო საყვარელო და მე მაყმაწვილო რომ თავის ქალთან ლირი მისულა მას მიყოლიან თანა თურმე ბევრი ჩვენგანი აჯანყებულნი ჩვენზე ჩვენი წესამართლობით სადაც სიმართლე არ მიმიწვის ხმალიც არ მიჭრის თუმც ეხლა ხმალია მიღია მაგრამ იცოდეთ რომ მე მტერს ვებრძვი ჩემს მამულზეც შემოსეულსა მეფისა ლირის მომხრეებს კი მე მტრად არ ვსახავ. არ ვსახავ მე მტრად მას, ვინც იბრძვის სიმართლისათვის. ედმუნდი. მოსაწონია ფრიად ყველა რაც ახლა ბრძანეთ. რეგანა. მაგისანები ეტა აქ რა მოსატანი? გონერილა. რა დროს ეგ არის? აქ თანხმობა საჭიროა. ჩვენ ერთად უნდა აღუდგეთ წინ შემოსეულ მტერს. რა დროს სიტყვების როლა არის, რა დროს ბაასი? ალბანი. მე შევყრის სარდლებს და ომისთვის თათბირს დავიწყებთ. ედმუნდი. მეც თვითონ ახლა ვგიახლებით. რეგანა. შენ ჩემოდო, ჩვენთან წამოხვალ? გონერილა. თქვენთან? არა. რეგანა. შობს სამოხვიდე. უფრო მართებული იქნებოდა რომ ჩვენთან იყო. გონერილა თავისთავად. იგი ხდი მაგეშ მაკობას. რეგანას. კარგი წამოვალ. გასულას რომ დააპირებენ? შემოდის ედგარი სხვაგვარად შესმული. ედგარი. თუ კი ოდესმე ღირსებია ჩემებს აწყალსა თქვენთან ბატონო ლაპარაკი მეც მომისმინე. ალბანი. თქვენ მიბრძანდით? მეც ახლა მოვალ. რის თქმა გინდა შენ? გადიან ედმუნდი, რეგანა, გონერილა, ასისტანტი, ჯარისკაცნი და ხლებნი. ედგარი. თხოვთ, რომ ომამდე ეს წერილი თქვენ წაიკითხოთ. ვინიცობა გამარჯვება დღეს თუ თქვენ დაგჩათ, მაშინ უბრძანეთ მებუკესა, რომ ბუკი დაჰკრას და ამ წერილის მომტანიც აქ გამოცხადდება. თუმც ღარიბი ვარ, მაგრამ ფარხმალს მეც კარგად ვხმარობ და ამ წერილის სიმართლე სახმლით დავამტკიცებ. თუ კი დამარცხდით, ყოველივე უქმია თქვენთვის და თვით იმათაც შეთქმულობა ფუჭად ჩაულის. მე გიახლებით, ბედმა ხელი მოგიმართო თქვენ. ალბანი. აქ მომიცადე ვიდრე წერილს გადვიკითხავდე. ედგარი. არ შემიძლია. აკრძალულ მაქვს. როცა დრო მოა, უბრძანეთ გზირსა და იძახოს და აქ გავჩნდები. გადის. ალბანი. მაშ მშვიდობითა. ამას ახლა გადავიკითხავ. შემოდის ედმუნდი. ედმუნდი. მტერი მოდის, უბრძანეთ თქვენის ჯარის და წყობა ჰაინებეთ ჩვენის მტრისა ლაშქრისა სია. რაც მზვერავებმა შეგვიტყვეს ჩვენ ახას წერია, გთხოვ დაეშუროთ. ალბანი. მე ჩემის მხრივ არ დაგაბრკოლებ. გადის. ედმუნდი. ორივდებს ჩემი სიყვარულის ფიცი მივეცი, ერთი მეორეს ისე ზულს ვით გველი და შხამულს. ინა ვირჩიო. ორი, ერთი, თუ სულაც არც ერთი. ვიდრე ორივე ქვეყანაზე ცოცხალ არიან, ძნელია მათში ამორჩევა,
თუ ქრიფს შევირთავ, მაშინ იმის და გაცოპდება დღეს გამიმწარებს. თვითმის შერთვა კი არ იქნება, ქმრიანი არის. ჯერ იმის ქმარი საჭიროა ომისათვის. ომის შემდეგ კი, თუ ცოლს ქმრისაგან თავის დახსნა სურს, რაც უნდა ისქნას, რომ დაიხსნას მით თავის თავი. მის ქმარს ლირის და კორდელიას შეწყნარება სურს. მაგასაც ვნახავთ. ჯერ ერთი ეს ომი გადაწყდეს და თუ ისინი მაშინ ხელში ჩამიწვივიან, ჩემგანა იმათ შეწყნარებაც ნურავინ მოელის. მე ჩემის თავის დაცვა მიჭირს, სხვისას ვინ ჩივის. აქ ჭკვის თათბირი რა შემარგებს, დრო ხმლისა არის. გადის. მინდორი ორბანაკშუა, ნაღარის ხმა ისმის. მინდორზე გამოჩნდებია ლირი, კორდელია და იმათი ჯარი. ნაღარის ცემი და ბაირაღებით გადიან. შემოდიან ედგარი და გლოსტერი. ედგარი. აი ამ ხის ქვეშ დაჯეკ მამი. კარგი ჩრდილია. ღმერთ შევედრე, რომ სიმართლემ დღეს გაიმარჯოს. თუ დაუბრუნდები, უფრო კარგად დაგაბინავე. გლოსტერი. იყოს ფსაღმერთი შენი მფარველი და მწყალობელი. ედგარი გადის. ომის ხმაურობა და ნაღარის ცემა. მერე უკან გამობრუნების ნაღარის ცემა მოისმის და ედგარი უკუ მოიცემა. ადე ქიჩქარო, ბერი კაცო, წამო, წავიდეთ. ხემწიფე ლირი დაგვიმარცხეს, მომეცი ხელი. ლირიც და მისი ქალიც ორი ვტყვეთ წაიყვანეს. გლოსტერი. სადღამი ყევარ, განა კი ვერ დაუმიწდები. ედგარი. კიდევ ავფიქრს არ გარდვე კიდე. ჭირს რად უტყდები? ზოგჯერ უკუღმა, ზოგჯერ წაღმაბედი ტრიალებს, ორივეს კაცი უნდა დახვდეს გულმაგრა ხოლმე, წამო წავიდეთ. გლოსტერი. მართალს ამბობ ჩემო ძმობილო. გადიან. ბრიტანელთ ბანაკი დურის სიახლოვეს. შემოდიან გამარჯვებულნი. ედმუნდი, ასისთავნი და ჯარისკაცნი. ნაღარითა და ბაირაღებითა, ლირი და კორდელია შემოყავთ დათხოვებული. ედმუნდი. ზოგმა ესენი წაიყვანე და ფრთხილად ყავდეთ, ვიდრემდე მაგად ბეწს გადასწყვეტს უმაღლესის ჯა. კორდელია. ავად გახდომა კეთილისა ვის არ მოსვლია. ჩვენ ხომ ამისი მაგალითნი პირველნი არ ვართ, თუ გული მტკივა, ჩვენთვის მტკივა. დევნილო მამა. მე კი ავყია ბედის წყრომას ხელ შეუბრუნებ. იმორცდებსა იმორქალებს, ჩვენ ვინახულებთ? ლირი. არ ვინახულებთ. არა, არა, შვილო, წავიდეთ, როგორც გალიას ერთად ჩავსხდეთ საპყრობილეში, იქ ნგურიტებსავით ვიღუღუნოთ ნელა და ტკბილად. როცა შენ მომთხოვ დამლოცეო, თვით დაგიჩოქებ და თვით მე მოგთხოვ შვილო ჩემო მოტევებასა. ეგრე ვიცხოვრებ, ვიჭუკჭუკებ და ვილაღობებ. ვილოცებთ კიდეც, ვიმღერთ კიდეც, ზღაპრებსაც ვიტყვით ხან, ფარვანას თვალს ავაყოლებთ და იკასკასებთ. ხან ყურს დაუგდებთ ჯარისკაცთა ენაჯარტლობას, ტიკ-ტიკს მოყვებით, კითხავთ ამა ქვეყნის ამბავსა. ვინ მაღლადის, ვინ ჩამოდის, ვინ მიდის, მოდის, ჩვენ ყურს დაუგდებთ ამა ქვეყნის ხვაშიაც ტრიალს, ღვთისაგან ქვეყნა წარმოგზავნილ მზვერავებსავით. საპყრობილეში ვისხდებით და იქაც ხმამოა, რომ ერთი დასი გმირებისა მეორეს სასწვლის, და ვინც ზღვის ღელვა მთვარის გამო, მიდის და მოდის. ედმუნდი. დაიყვანებით. ლირი. კორდელია, შენც ჩემთან ახარ. მაგ შემ სხვერპლს ზეცი თვითონ ღმერთნი გუმდრუგს აკმევენ. აქ ამყევ ხარ შენ. რაღა გაყრის ჩვენ ერთმანეთსა. თვით ზეცი და რომ მუგუზალი ჩამოიტანონ და გვიხრჩოლონ, ჩვენ ვით სოროში მელას უხრჩოლვენ, მაინც ერთმანეთს დღეის იქით ვერ აღარ გაყრიან. შვილო, ნუ წირი. ჯერ უწინამც მათ ჭირის ესჭამს, ჯერ დამშეული სიკვდილი მათ ღრღნასა დაუწყობს, ვიდრემდე თვალნი ჩვენი გინით სრემს და მოგვრიან. წავიდეთ შვილო. ლირი და კორდელია გაყავთ. ედმუნდი. ასისთავო, აქ მოდი ახლო. აჰა, ბრძანება. ქაღალდს აძლევს.
ეს წაიღე და იმად გახევ. ჯილდო ხომ მოგეც და თუ იგიც შენ აღმისრულე რაც აქ წერია, უფრო ბევრი მოგენიჭება. როგორიც დროა, კაციც ისეთი უნდა იყოს. დღეს ხმალი გაკრავს, გულჩვილობა როდის შექშვენის. შენ ამ ხარისხის პატრონი ხარ, რომ რაც გიბზანონ ყოველი უნდა აღასრულო უჯელულ თქმელად. არ მითხარი, რაც რამ გიბძანე მას აღასრულებ. ან თუ არა და საცაგინა იქით მიბძანდი. ასისთავი, ნენებას თქვენსას აღვასრულებ. ედმუნდი, მაშ დაეჩქარე. ეხლავე წადი და მაცნობე როს გაათავებ, რაც შიქსწერია ერთ ბეწბზედაც ნუ გადასცდები. ასისთავი, ურამს ვერ ბზიდავ, შურიას ვერ შევჭამ, შესაძლოს კი იქ. საყვირის ხმა. შემოდიან ალბანი, გონერილა, რეგანა, ასისტავნი და მკვლევენ. ალბანი. მაწვილო, დღეს თქვენ ვაჟკაცობა გამოაჩინე და მწყალობელი თქვენი ბედიც დღეს თქვენკენ იყო. ვინც ჩვენ გვებრძოდა დღეს იგინი თქვენ ტყვე და ყვანან. მან მოგვეცით ჩვენ, რომ ჩვენ იმათ ისე მოვეპყრათ, ვით მათ ხარისხს და ჩვენის თავის სიფთხილეს შეფერის. ედმუნდი. მე საჭირო და დავინახე ჩემო ბატონო, რომ უბედური მეფე იგი მოხუცებული პატიმარ მეყო და გუშაგნიც გარს მიმეხვია. იმის ხანსა და იმის ხარისხს ბევრი რამ ძალუძს. ხალხის გულს ჩვენზეთ ამღრებს და თვით მიიზიდავს და თვით ჩვენს ჯარსაც ხმალს ჩვენზედ ვეახმარებინებს. ამაზრით მასთან დედოფალიც პატიმარ ყავ. ხვალ თუ ხვალზევით, როცა თქვენი ნება იქნება მათ თქვენს უმაღლეს სამჯაროსი წარმოვადგენ. მე ახლა არავის გული არ მაქვს მათგან საკითხად. ჯერ ომის ოფლიც, ომის სისხლიც არ შეფშვირობია. არ უგლოვნია ჯერ მეგობარსთვის მეგობარი და თვით თქვენც იცით პირველ ხანში თუ გამარჯვებაც ომ გადახდილთა დასაწყებად უხდებათ ხოლმე. დასაწყებად უხდებათ ხოლმე. დიახ ბატონო, ახლა მათთვის არ ვისწავლია. ალბანი. ნუ დაივიწყებთ, რომ დღეს ჩვენი ხელქვეითი ხართ და არასწორი. რეგანა. არასწორი? ზოგი ჩვენს ავკითხეთ. ჩვენის ნებართვით იგი თქვენი თანასწორია. შორს რად მიდიხართ? აქ არა ვარ. ჯერ მე მკითხავდით. იგი, რომელიც ჩემ ლაშქარს აწინაუწყო და რომელსაც ჰქონდა უფლება და ხარისხი ჩვენი, ნუ თუ ის თქვენი თანასწორი არ უნდა იყოს? გონერილა. ნეტ არასწორი. ეგ ამაღლდა თვისის ქველობით და არაჩენის მოწყალების მიუხედავით. რეგანა. ყოველი ჩემი ხელმწიფება მე გარდავეც მას და ახლა იგი არავის ზედ ნაკლება არ არის. გონერილა. რა ყოფას ყვაწვე? თითქოს შენი ქმარი იყოსო. რეგანა. ამცინი, მაგრამ ფრთხილად იყავენ აგიყივლებს. გონერილა. გული კი გითხრობს, სიზმარი კი არა გიხდება. რეგანა. ავად გავხდი მე. მე როგორღაც გული მელევა, თორემ რაც გულში ნაღველი მაქვს, ზედ დაგამთხევდი. ედმუნდს. დღეს მე თქვენ გაძლებთ ტყვეებს, ჩემს ჯარს, ჩემს სამფლობელოს და ყოველ ამას და თვითონაც. მე და მე პატრონად, ქვეყნის წინაშე ჩემს პატრონად და მეუღლედ გხდი. გონერილა. ვითომ გონია შენ ეგ მაგით ბეცსა შეხარო? ალბანი. ეგ შენი საქმე როდი არის? ედმუნდი. არც შენი გახლავს? ალბანი. თუ ჩემი არა, მაშ ვისია შენ ნაბუშარო? რეგანა ედმუნდს. ბრძანენ აღარა დაკრან და მით გამოუცხადე, რომ შენთვის ჩემი ხელმწიფება დამილოცნია. ალბანი. ფეხიც არ გაზრათ. აქ დადეგი და მოისმინეთ ედმუნდს. შენ და ამ გონერილაზე უჩვენებს. ოქროთ დაფერილ გველს ღალატისთვის მე პატიმარ ყოფთ რეგანას. თქვენ კი ჩემოსასურველო გავ. მაგას ვერ შეგრთავთ. ეგ ჩემ ცოლსა თქვენ დაუთმევით. ცოლისთვის ვცდილობ, როგორც ქმარი და ამის გამო მას ვერ წავართმევ თავის საქმროს და თქვენ ვერ მოგცემთ. ქმრის შერთვა გინდათ? აქ არა ვარ, მე შემირთევით. ხო ხედავთ,
ეხა ჩემი ცოლი სხვაზე თხოვდება. თქვენ ქმარი არ ყავდა, მე ცოლი რა გადაგვიშლის? გონერილა. ნეტა ვიცოდერა ებსაბოდავს. ალბანი. გლოსტერ, მზად იყავ, მიხმეთ მე ბუკე. ბუკი დაჰკრას და თუ მის ხმაზე დარვინ არ მოვა, რომ თვისის ხმლით შენ დაგიმტკიცოს შენი უშვერი და აშკარა გმობა სიმუხთლე, თვითონ გამოვალ და მე თვითონ მას დაგიმტკიცებ ჩემის მუქარის ნიშნად, აჰა ჩემი ხელჯაგიც, ხელჯაგს გადაუგდებს. პურსაც არ ავჭამ, ვიდრე რაც თქვი, იმის სიმართლეს ჩემის ხმლის წვერით არ ჩავაჭდებ შენ გულისფიცარს. რეგანა. ოხ, სულს მიგუბს და გულზე და რაღაც მაწვება. გონერილა. თავის თავად. აში რა გეგონა, საწამლავსა ძალა არა? ედმუნდი. მაშაჰა ჩემიც, ხელჯაგს გადაუგდებს. ვინც მე გმობას და ღალატს მწამობს, იგი ცილს მწამებს, იგი ტყუის და მიქარავს. ბუკი დაჰკარით, ვინც გაბედავს აქ გამოვა, შენ იქნები თუ სხვა იქნება, მე ჩემის მხმლითა მას დაუმტკიცებ ჩემ სიმართლეს და პატიოსნებას. ალბანი. ჰეი მე ბუკევ. ედმუნდი. ჩქარა ბუკი. ჰეი მე ბუკევ. ალბანი. შენ ახლა მხოლოდ შენი თავისი მედი ქონდეს, შენი ჯარი კი ჩემი სიტყვით მოგროვებული, ჩემი სიტყვითვე დაიშალა. რეგანა. გულს მეჭიდება. კარის გზირი შემოდის. ალბანი. შეუძლოთ არის, ჩემ კარავში წაიყვანებით. რეგანა გახავდა. აქ მომებუკევ, ბუკი დაჰკარდა, ეს ქაღალდი წაიკითხე შენ ხმამაღლა. ასისთავი. ბუკი დაკრა. კარის გზირი კითხულობს. თუ ვის მე შთამომავლობით კეთილ შობილს და ქველობით სახელ განთქმულ სურს დაუმტკიცოს ედმუნდს, რომელიც გრაფის გლოსტერის სახელს ირქმევს, რომ იგი მრავალგვარის მუხანათობის მომქმედია, მოედანზე გამოვიდეს მას შემდეგ, რა კი ბუკი მესამეთ ხმას გამოსცემს. ედმუნდი მზად არის პასუხისმგებლად. ედმუნდი. დაჰკარ ბუკი. ერთხელ დაუკრენ ბუკს. კარიც გზირი. კიდევ დაჰკარ. მეორე დაუკრა. ერთი კიდევა. მესამე დაუკრა. შემოდის ედგარი, იარაღში ჩამჯდარი, წინ მე ბუკე მოუწყვის. ალბანი. აბა კითხეთ მას, ბუკის ხმაზერისთვის მოვიდა? კარის გზირი. ვინა ბრძანდები შენ? შენი გვარი, შენი სახელი? და ბუკის ხმაზეთ შენ რისათვის მობრძანებულ ხარ? ედგარი. ჩემი სახელი ბატონებო დაკარგულია, ღალატის კბილმა იგი დააღრღნა და შეამწიკულა. გვარიშვილობით მე ნაკლები არა ვარ მასზეთ, ვისთანაც ახლა გამოუსულ ვარ საბრძოლველად. ალბანი. მერე ვინ არის იგი, ვისაც შენ ბრძოლად იწვევ? ედგარი. ედმუნდ, რომელიც გრაფ გლოსტერის სახელს აირქმევს. ედმუნდი. ნაქა ვარ შენ წინ, რა გნებავს შენ? ედგარი. მზად იყავ ედმუნდ. თუ ჩემი სიტყვა შენ სასახელს დღეს შეურაცხყოფს, შეურაცხყოფა, ეგ აკხადოს მაგ შენმა ხმალმა. მეც ხმალი მზად მაქვს. მე აქ ბრძოლად გამომიყვანა ჩემმა წოდებამ, ჩემმა აღქმამ და პატიოსნებამ. შენ ხარ ჭაბუკი, ძლიერი და სახელოვანი, ძლევამოსილი მხნე, გულადი ზეაღწეული აღმომავალის ბედის სხივით, შუქმოფენილი, მაგრამ მაინც ამე შენ გეტყვი. მოღალატე ხარ. შენ უღალატე შენ ღმერთს, შენს ძმას, შენს ამ შობელსა. შენ უღალატე ამ სვე მაღალ ბრწყინვალე თავარს. უწმინდურებით ხარ შესრული, შემწიკლებული და როგორც ჯოჯო ლაქებში ხარ თავით ფეხამდე. თუ შენ ამ ჩემ თქმულს უარსახყოფ, ყის ხმალი ჩემი და გულის წყრომა ჩემი შენზე დაფეთქებული, აქავ შენს მკერდზეც დაამტკიცებს, რომ ტყუანი ხარ. ედმუნდი. რაინთა წესია, ჯერ მეკითხნა ვინა ხარ შენა და თუ შენს თავს კვლავ დამალავდი, არ მებრძოლნა მე. და მით თავიდან შენთან ბრძოლა მე ამეცილა, მაგრამ მე ამას არ ვიკატრებ. ხედავ რაც ახარ,
შენ სიტყვა პასუხს სითამამეს თვალტანადობას ეთყობა შენი სიკეთე და გვარიშვილობა რაც შენ აქაც თქვი ყოველივე უარ მიყვია და მაგ შენ სილსა საზაროს და საჯოჯოხეთოსში გულში გახლი მე უკანვე და თუ ზედას ხლტა შენს რკინის პერანგს მე ჩემის ხმლით გზას შეუკაფავ რომ საუკუნოდ ცილი შენი შენს გულში დარჩეს ბუკი დაჰკარით ბუკს დაუკრონ ედმუნდი და ედგარი იბრძვია ედმუნდი წაიქცევა ალბანი ნუ მოაკვდენთ კონერილა აქ ღალატია გლოსტერ შეგეძლობ ხედარ წესით შენ არ გებძოლნა მასთან ვინც გიწევს საომრა და თავს კი იმალავს საფთხე დაგიგეს მოგატყუეს მით დაგამარცხეს ალბანი სუშეწყეულო ხმა გაწყვიტე ენას მუღარცრავ თორემ ამ წიგნით მე დაგიბავ მაგ ჭარტალ ენას ედმუნდს აა წერილი წაიკითხე რა კაცი ხარ შენ გონერილას შენ კი არ ვიცი რა სახელი უნდა დაგარქვა შენის თვალით ვეუყურე შენს თავს ლაპ დასხმასა ჟინუმ წუდები ამა წერილს შენ ასეც იცნობ ედმუნდს წერილს აცლებს გონერილა რა რომ ვიცნობ აქ ვის ზალუც დამიშალოს რამ ჩემი კანონი აქ თვით მე ვარ და არა შენა ალბანი ო შე აფთარო იც ან განაშენეს წერილი გონერილა შე რა საქმე გაქვს რა ხელი გაქვს ვიცან თუ არა გადის ალბანი ერთ ასისტავს უკან გაყევით გააფთრდა და გულმოსულია უფთხილით რამ არაუტეხოს მან თავის თავს ასისტავი გადის ედმუნდი აწაღვიარებ რომ ყველა ის რაც შენ დამწამე მართალი არის მე იგი ვქმედა მასზე მეტიც დრო გამოაჩენს ჩემს სოდვებსა და განმიკითხავს დრო იგი ჩემია წარვიდა და მეც მივდივარ ხოლო ვინ ხარ შენ დღეს ჩემზე და ძლევა მოსილი თუ გვარტო მობით მაღალი ხარ სისხლს გაპატივე ედგარი მას ვაპატიოთ და ერთმანეს ცოდვას შეუნდოთ მე გვარტო მობით შენზე ედმუნდ ნაკლები არ ვარ და თუ მეტი ვარ მით უფრო რომ მკვდარი ვარ შენგან მე ვარ ედგარი მე ვარ შვილი მამის შენისა მართ მსაჯულება ღმერთთა ჩვენთა ეგრედ განაგებს რომ უტკბოესა ბიცსაც ჩვენსსაც ჩვენს სასჯელად ხდის შენი გაჩენა იდუმალი და ცოდვიერი თვალების დათხრად დაუჯდა მას ედმუნდი შენ მართალი ხარ სწორია ყველა რაც ეხლას თქვი ეჰა აღსრულდა ჩემის ბედისა ბრუნვა შედგა ჰა ხომ ხედა ალბანი შენს წარმოსადეგს და ახოვან სანახაობას ზედეთყობოდა ხელმწიფური პატიოსნება მომეცი ნება გულს მიგიკრა და მოგეხვიო ჭირმა განგლიჯოს გული ჩემი თუ ამ გულში ან შენი მამის მტრობა მქონოდეს ედგარი ჩემო ხელმწიფე მე მაგაზე დეჭვი არ ამაქვს ალბანი სადიყავ ედგარ აქ ამომდე მიფარებული და სად შეიტყვე მამის შენის უბედურება ედგარი მე мама ჩემი თვით დამყვანდა და უპატრონობდი თავ გარდა სავალს ჩვენსას მოკლედ მოგახსენებ თქვენ დროს გავათავებ და გათავდეს სიცოცხლე ჩემიც ჩემს მოსაკლავად როს ყოველგან ბრძანება გასცეს და ფეხის კვალზედ მომდევდნენ და საჭერათა მოვიგიჟმაჟე თავი ჩემი ველად გავვარდი გლახა ღატაკის ძონძებშია გამოვეხვიე და ისე გავხდი რომ თვით ძაღლსაც ვეზიცხებოდი ყველა ესე ვქმენ თავის ჩემის გადასარჩენა სული ტკბილია მეტად უმძიმს კაცსა სიკვდილი მას ურჩევნია სიკვდილისა შიშით სულს ლევდეს ყოველ ჟამს და წამს ვიდრე ერთხელ მოკდეს და მორჩეს ამყოფით ვიყავ როცა შევხდი საწყალ მამაჩებს ძვირფასი თვალები თვალთა ბუდიდან მას დაკარგოდა და თვალთ მაგიერ სისხლიანი რგოლნი გაუჩანდნენ მე წინ გაუძე უსინათლოს ვით
მთხოვარ ასა გამნელ გამომნელ სპურსავ თხოვდი იმას ვაჭმევდი როგორც შემეძლო ვაცილებდი ავსაფიქრებსა და გულ სამღრეულს გაწმილებულს უშოშმინებდი მაგრამ აირო ვერ გავბედე მეთქვა ვინა ვარ იარაღი რომ ავისხიდა აქ მოვდიოდი მაშინ კი ვეღარ მოვითმინე და თავი ვაცნობე რადგანც არ მწამდა გავიმარჯვებ მე დღეს თუ არა თუმც ღვთის იმედი დიდი მქონდა კურთხევაც ვთხოვე მას შემდეგ ჩემი წვალების და თრევის ამბავი თვით ბოლომდე ყველა უთხარ ყველა უამბე მაგრამ მის გული უმისოდაც ძალმილეული შუა გააპო სიხარულმა ჩემი ნახვისამ და ჩემი შავის დღის ამბის მწუხარებამა ამორთავ კიდურთ გრძნობად ბრძოლას ვეღარ გაუძლო ფეთქვა შესწყვიტა და ღიმილი დალია სული ედმუნდი მაგ შენმა თქმულმა გული დამწვა და ამამღრია იქნება ესე კეთილს რას მე მოასწავებდეს განაგძე სიტყვა მგონი რაღაც დაგჩა სათქმელად ალბანი თუ გსურს თქვა რაიმე უფრო მწვავინ უღარა სიტყვი უმისოდაც გული ჩემი ლამის გაირყვას ედგარი ვისაც გული აქვს რაც თქვი იმისთვის ეგეც საკმარა რომ იმიხვდეს მე რა ღრმა ტანჯვაც გამომივლია და ვიც გულქვა ეს ამბავი იმისთვის ცოტაა თუ ტანჯვა ტანჯვას ზედ არ დართე და ერთსახითა განუსაზღვრელი ბოროტება არ დაანახვე ვერ არას იგრძნობს გული მისი არათო კდება ვიდრე მამა ჩემს ჩემ წინ მკვდარსა მე დავტიროდი მოვიდა ჩვენთან კაცი ვინმე რომელიც უწინ როცა მხედავდა მაწანწალად მერიდებოდა ხოლო როს ცნოდა შეიტყო როგორ ტანჯულ ვარ ძლიერ ნიხელნი მომხვია მე და ყელს მომეჭდო ერთი საშინლა და საზაროდ მოყვა ქვითინსა ფითქო უნდა ოცის კამარა შეარყიოსო და მამი ჩემის უსულო გვამს მსწრაფდა ეცა ზედ თავის თავზე და მეფე ლირზედ მოყვა ამბავსა ეს დენ გულს საკლავს რომ კაცის ყურს ჯერ არ სმენია მოყვა მაგრამ გულის სატეხა ემატებოდა და თან და თანა მოეშოდენ სიცოცხლის ძაფნა ამ დროს მომესმა მეორედაც ბუკის ძახილი მე აქ წამოვე გორმიხდილი ისიკ დავტოვე ალბანი ვინ იყო იგი ედგარი განდემნილი კენტი ბატონო იგი სხვის სახით თავის მეფეს მაზად გულგამწყრალს თანახლდა თურმე როგორც მონა უკანასკნელი შემორბის აზნაური ხელში სისხლით შესრული დანაუჭირავს აიმე მიშველეთ ჩქარა ჩქარა ედგარი რა ამბავია ალბანის თქვი რა მოხდა ედგარი სისხშესრული დანა რას ნიშნავს აზნაური ჯერ კიდევ სისხლი არ შემშრალა დანა თბილია ესეც არის რომ გული დამა ამოართვეს მას ალბანი ვის ამოართვეს გული დამა აზნაური თქვენს მეუღლესა თვით აღიარებს რომ ჩემი და მე მოვწამლეო ედმუნდი ორივე დებსა ქმრობისა მეახთქმა მივეცი და ეხლა სამ ნივშა უმიწაში დავქორწინდებით ალბანი მკვდარნი არიან თუ ცოცხალნი აქ მოასვენეთ აჰა განკითხვა ზენა არის ჩვენე გვაძრწუნებს მაგრამ მათ და მის სიბრალულს კი ჩვენს გულში არ ასწრავს აზნაური გადის შემოდის კენტი ედგარი აი კენტიცა ჩვენი კენტი ალბანი დიახ ის არის სუხარ დრო არ გვაქვს ღირსებისებრ მივიღოთ იგი კენდი მოვედი აქ რომ ჩემს მეფეს და ჩემ ბატონსა სალამი მივცე მოახსენო ღამე მშვიდობის აქ არ აბრძანდება ალბანი ვაი ჩემს თავს რა დაგვავიწყდა სად აყვავს ედმუნდ მეფე ლირი და კორდელია გონერილა და რეგანა შემოვთ ხედავ ამ ამბავს ჩემო კენტო კენტი ეს რა მომხდარა ედმუნდი მართლა რო ედმუნდ ყვარებიათ ჩემის გულისთვის დამ და მოწამლა და მე რეთვითაც მოიკლათ ალბან არასტყუიშე წააფარეთ რომ სახეებზე ედმუნდი სიცოცხლე მიმდის ჩემ სიავეს თუმცა შეფერის მაგრამ კი მინდა სიკვდილის ჯამს კეთილი რა მქნა ეხლავ კაცი გააქციეთ საპყრობილეში ჩქარა თორე მამე ბრძანება მიცემული მაქვს რომ ლირი და კორდელია ორივ დახოცო ნუღარასაც დიჩქარა მეთქი
Albani, çkara uşalet, çkara gaziyet, çkara, çkara ege mi ustrot? Edgar, vistan zavidet. Vist mi esi, şen ez brzane ben, nişan ira megagvatane. Edmundi, şen martali xar. Aha, nişne de çem ihmali, asistavs mi esi. Albani, çkara gaziyet, usicotsle raime gigir şen. Edmundi, meda me uglem şen ma ertad gadavçqitet, rom kordelia, ჩამოგვეხჩო საპყრობილეში და ხმა დაგვეგდო რომ მისასომწუხარებით ამანთვისი თავი თვით მოიკლა. ალბანი. ღმერთო დაიხსენ. ეს კი თვალიდან მოგვაშორე, ჩქარა გაიტად. ედმუნდი გაქვთ. შემოდიან ლირი, ედგარი, ასისტავი და სხვა. ლირს ხელში მკვდარი კორდელია უჭირავს. ლირი. ელო ვიტირეთ. ძმა იგლიჯეთ და იქვითინეთ. Kulis magi ertken, kua gidept, rak atsebi xart. Merom magdeni tualnim kondes da magdeni xmaçemiz gıriali dava ebit saz gavar gövdi viş. Saukunod gam şordame viş, ra davkark. Kodrisa da çoçkli setmane çigarçeva vici egim kudariya. Kudariya riz vid dedamica momecit sarket hu da ort kıldamaş çoçkaliya. Kendi. Aha, ეს არის რომ იყვიან მეორედ მოსვლა. ედგარი. ეს ნიშანია ამა ქვეყნის აღსასრულისა. ალბანი. ამის მნახველი ბარემც მოკვდეს ის ურჩევნია. ლირი. ფრთაში ანძრია. არ მომკვდარა ჯერ ცოცხალია. ოღონდ შენ კიდევ გამოცოცხლდი. ოღონდ ხმა გამედა რაც ტან ჯულ ვარ ყოველივე ხინად ჩავითვლი კენდი და უ Vay, me çemo xemtsipe o. Liri, ikit gametsa. Edgar. Batono. Ek xomkenti gakhlos tskveni ertguli. Liri, shav saqirsatsa tsauqi khart qvelani ertat. Es ra miqavi tkve mukhtalno da katsis mklenno ra damishalet sikvdilidan mkhoda vixtsnidi. Vay, ekhla ki saukunod gamshorda igi. O. Kordelia, Kordelia, nugam şordebi. Ert uçsa mayınç çemtan darçi gidev ert uçsa. Rau. Xmas iğib. Genet soluz şen çemit havi. İmiz xma iğum udam çınarit. Kibili nar nar imiz sebrivi xma. Kal tatvisa saunci yari. Şen idi ağım tam çobim ona çemiz xelit muğgalme. Asista. Martali bzana. Mokla igi. Liri. Ganaro mokal. Dro iqo rotsamat chemis khmlit tsilin davi prendi. Da rogorc xorebsa gavpantavdi erti shetevit. Ekhla da Albert. Amden tanjvan bolo momigo vinakhar shena. Me rogor gats tvali mereva. Gendi. Tu bets qolia katsi vinmeze aghtseuli da merme dzirsa da tsemuli. Ai es ar. Liri. Alt mi bnel deba. Mem gonia rom şen kenti xar. Kenti. Kenti gakhla vart. Tkveni qma da mosamsakhure gan ar gakhsot khemtsipeo tkveni kaius. Liri. Kargi qma iqo. Tris da khvedra kargad itsoda. Igi mokuda da shavs mitsashi ixtsneba ekhla. Kenti. Terar momkudara khemtsipeo igi tvit me var. Liri. Maşaba ertia xlo modi kargad gaksinjo. Kendi. Ubedurebis tkvenis pirvel dasatsqisidam amukanasknel shavdghemdina tkven ukanagdevdit. Liri. Ketili iqos nakhon shen. Kendi. Vay, khelmtsipe qela ketili tsarkhda chventvis da ekhla mkholod gartsqdi adia sikvdili da glovatirili. Uprosta khalta tkventa tavi titve moikles da amit. Akve tavis tavsa da azbis sarşeri. Liri. Martali aris. Martali ya. Sore de griya. Albani. Tüit agaritsis. Raundas tkvas. Tkuili gha ekhla tzart get da tavi çveni mas movagonu. Edgar. Meti ya çemu xemtsipeo. Şemodis asistavi. Asistavi.
გრაფი ედმუნდი გარდაიცვალა. ალბანი: ეხლა იმის დარდი ვიღას აქვს, კეთილ შობილნო, მეგობარნო და დიდებულნო, გადაწყვეტილი ჩვენი სიტყვა აწმოისმინეთ, რაც ამ დიდებულ სტანჯულს ნიშისა ეკუთვნებოდეს. ყოველი კი მაგათთვისვე მომირთმევია, ვიდრე ცოცხალია ეგე ჩვენი მოხუცი მეფე, მაგათ იმეფო, მაგათ უთმობთ ჩვენს სახელმწიფებას, ედგარს და კენს. თქვენთვის კი თქვენი ღირსება და ხარისხოვნება გარდმომიცია, ჯილდო თქვენის ერთგულებისა, ზედ დაბირთვია გულითადი მადლობა ჩემი ქველობისა, მებრ ერთ გულთ მათი ჯილდო მივცეთ, ორ გულთ კი შესვან სიმწარითა სავსე ფიალა. ერთი შეხედე მაქვს საცოდავს, რა ემართება. ლირი: ჩემი საწყალიც უგრუმელა კი დამიხრჩეს, აღარა ფეთქს იგი სიცოცხლითა, აღარა, აღარა. ოთხფეხი ძაღლი, ცხენი, თაგვი, უნდა ცოცხლობდე და შენ კი, შენ კი ერთხელ მაინც კიდევ ხმაგამე შვილო წამიხველ, თავის დღეში აღარ მომიხვალ, აღარ მომიხვალ, აღარა, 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 აღარა. ერთი ეს ღილი შემიხსენით, მადლობელი ვარ. ეს ვინ დავკარგე, ერთი ნახეთ, ერთი უყურეთ, მისნი ბაგენი, ის შეხედეთ, შეხედეთ მეთქი, კუთება. ედგარი: გულის წუხილი მოუვიდა მეფე ბატონო. გენდი: ოჰ, გულო ჩემო, რაღაც უცდი, რა დარირღვევი. ედგარი: ბატონო, თვალნი გაახილეთ, ზე აიხედეთ. გენდი: ნუ ღარ უწვალებთ წვალებულ სულს, დე განშორდეს, მარტო მის მტერი თუ ისურვებს, მის მობრუნებას კვლავ ამ უწყალოს ქვეყანაში სატანჯველა და. ედგარი: სული დალია, საუკუნოდ განისვენა მან. გენდი: აქამომდე რომ იცოცხლა მან რატომ არ გიკვირს, დღეჭარბი იყო, სიცოცხლის წრეს გადაცილებული. ალბანი: მის ცვალებულნი გაასვენეთ, ჩვენ ახლა გმართებს საყოველთაო ტირილი და მგლოვიარება. თქვენ გულითადნო, მეგობარნო, აც მოგანდობთ მე ჩვენი სამეფოს გამგებლობას და მმართველობას. გენდი: გმადლობთ ბატონო, შორს გახლავართ მეც დასასვლელი, ჩემი ხელმწიფე წარვიდა და თავისთან მიხმობს. უარს ვერ ვეტყვი მე ჩემს ბატონს, თავმა თან უნდა გაუყვე. ალბანი: ყოველთ დამთრგუნველ დროთ უღელი კისრა დავიღოთ და უდრტვინველად მწუხარებას ჩვენსაც მივეცნეთ, რაც სამ მოხუცსა ტანჯვა ჭირი გამოულია, ჩვენებრ ჭაბუკიც ვერც განიცდის, ვერც გამოივლის. გადიან. მუსიკა სამგლოვია როზას უკრავს. დასასრულს.